მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ძვირფასო საზოგადოება. ეთერშია ჩვენი გადაცემა სრულიად გულწრფელად, ანუ გვისმენთ ხელისუფლება და დღეს ჩვენ გადაცემაში იქნება დებატები, როგორც შეგპირდით წინა გადაცემაში პოლიტიკურ პარტიათა და ორგანიზაციათა მრგვალი მაგიდის გაერთიანება იბერიულ-კავკასიური მოძრაობის გამგეობის წევრი და ვეფხისტყაოსანი გიორგის ხატის დაუჯდომლის ავტორი, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ბესარიონ მიქავა და ასევე ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ექიმი ონკოლოგი ენდოსკოპისტი დავით ტატიშვილის სახელობის სამედიცინო ცენტრის ენდოსკოპიური სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი, რომელიც გახლავთ 9 ნეტარების ავტორი, 9 პოლიტიკური ნეტარების ავტორი, რომელიც წინა გადაცემაში წარმოგიდგინეთ და ჩვენ მქონდა, ჩვენ წავიკითხეთ ზაქარია როჭიკაშვილის ქართველ მამულიშვილთა 9 პოლიტიკური ნეტარების კონცეფცია. ანუ კონცეფცია იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა გადავარჩინოთ საქართველო, ჩვენი ქართველი ერი, როგორ უნდა ამოვიყვანოთ აი ამ უბსკრულიდან, სადაც ახლა მიექანება საქართველო, თუ უკვე ჩავარდნილი არ არის ამ უბსკრულში. მოკლედ, დღეს შედგება დებატები ამ ორ ბატონს შორის, ბატონ ბესარიონ მიქავასა და ბატონ ზაქარია როჭიკაშვილს შორის. მე გახლავართ წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. მოგესალმებით ბატონებო და სანამ ძირითად თემაზე გადავიდოდეთ, სანამ წავიკითხავდეთ ჩვენს აი რამდენიმე ნეტარებას, რომელზედაც გვექნება საუბარი, პირველი რაც მინდა კითხოთ, ოღონდ წაკითხვის შემდეგ, რატომ დაერქვა პოლიტიკური ნეტარება და რატომ არ შეიძლებოდა თქვა სხვა სახელწოდება შეგერჩიათ? იმიტომ რომ როცა ჩვენ დავდეთ ინტერნეტში, გამოხმაურება ჰქონდა აი ამ გადაცემას და ერთ-ერთი გამოხმაურება სწორედ აი ამ ნეტარებასთან დაკავშირებით იყო. რატომღაც აღნიშნეს და თქვეს, რომ რატომ პოლიტიკური ნეტარება, როცა შეიძლებოდა დაერქმია ბატონ ზაქარიას ამისთვის 9 პოლიტიკური სიმბოლო, ქართულ მამულიშვილთა 9 პოლიტიკური სიმბოლო. მოკლედ, ეს შეკითხვა იქნება ჩვენი აი ამ პოლიტიკური ნეტარების აკითხვის შემდეგ. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჩვენი გადაცემა მაქსიმუმ იქნება საათნახევრიანი და აი ამ საათნახევარში, როგორც ჩავეტევით, აი იმ თემებზე გვექნება საუბარი. მოკლედ, ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სამ ნეტარებას მოვასწრებთ და თუ არა, შემდეგში გაგრძელდება ამ ნეტარების კითხვა და დებატები ამ ნეტარებებთან დაკავშირებით. ზაქარია როჭიკაშვილი, მამულის მოყვარული კაცი ადგილის დედას არ მოშლის, არ გაასხვისებს მამაპაპეულ ქონებას და საკუთარ სახლში მდგმურად მოჯამაგირედ არ დადგება. ანუ მამულიშვილობის 9 ნეტარება. პირველი, საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია. მეორე ნეტარება, საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია და მესამე, საქართველოს ძლიერება დედა ენაშია. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვეცდებით აი ამ სამ პოლიტიკურ ნეტარებასთან დაკავშირებით კონდეს დღეს დებატები ამ ორ ბატონს შორის. დავიწყოთ პირველი ნეტარების გაშიფრვა, წაკითხვა და ალბათ პირველად აი ასე შევთანხმდეთ ხო, რომ ჯერ ერთ ნეტარებას ავიკითხავთ, შემდეგ დებატები შედგება ამასთან დაკავშირებით და შემდეგ მეორე ნეტარება და თუ მოვასწრებთ მესამე ნეტარებაც იქნება, იმიტომ რომ სიმბოლურად ერთმანეთს ებმება თემატურად უფრო სწორედ. პირველი ნეტარება, საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია. ტერიტორიული მთლიანობა სადღაც გამქრალა და თითქოს ყველას დაგვიწყნია კიდეც, რომ ერთ დროს ვრცელი საქართველო ნიკოფსიიდან დარუბანდამდის ყოფილა გადაჭიმული. სულ ახლახან 18 წლის წინათ კი ჩვენი ძირძველი აფხაზეთი და შიდა ქართლი სეპარატისტების ხელშეწყობითა და მოღალატე შევარდნაძის მთავრობის რუდუნებით მიითვისა საქართველოსთვის მტრული პოლიტიკის გამტარებელმა რუსეთის იმპერიამ, ხოლო 2008 წლის პროვოკაციული ომის წარმოებით სააკაშვილმა ნოტარიულად გადაუფორმა შევარდნაძის მიერ გაყიდული ეს ტერიტორიები ისევ იგივე აგრესორს რუსეთს. დასკვნა, სააკაშვილის პოლიტიკამ არათუ ხელი შეუწყო აფხაზეთისა და შიდა ქართლის დაკარგული ტერიტორიების უკან საქართველოს იურისდიქციაში დაბრუნებას, არამედ ადრე დაკარგულ ტერიტორიებს ზედ-ზღვნად დაუმატა 500 სოფელი და ნოტარიულად გადაუფორმა რუსეთს. შედეგად მივიღეთ ახალი უზარმაზარი ზვირთი დევნილი და გაუბედურებული მოსახლეობისა, ათასობით დაღუპული სამხედრო და მშვიდობიანი მოსახლეობა და ასევე ათასობით გაუბედურებული ქვრივ ობოლი. ბატონო ზაქარია, ეს გახლავთ თქვენს მიერ დაწერილი კონცეფციიდან პირველი ნეტარება. მოკლედ, დავუბრუნდები იმ შეკითხვას, რატომ მაინც და მაინც ნეტარება სახელწოდებად და რატომ არა თქვა სიმბოლო, როგორც ეს მაყურებელმა, უფრო სწორედ საზოგადოების წარმომადგენლებმა გვითხრა. მოგესალმებით პირველში და ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ჩემმა ნაზრევმა ამხელა აჟიოტაჟი გამოიწვია, რომ დებატების ღირსიც კი გახდა.
სხვათაშორის დიდი ინტერესი იყო ამასთან დაკავშირებით. რა მინდა გითხრა თქვენ გითხოთ რა შეეხება? დე რატო არა პოლიტიკური შეხედულება და არა პოლიტიკური ნეტარება? დე ჩვენ ქრისტიანი ხალხი ვართ. დე და არსებობს მორწმუნე ადამიანის ცხრა ნეტარება. დე ეს ცხრა ნეტარება მორწმუნე ადამიანის არ არის ისე ემპირიულად აღებული ცხრა რიცხვი. ეს არის ის მთლიანობა, რისთვისაც ღირს ქრისტიანობა. დიახ, მაგრამ აქ რიცხვი არ არის ლაპარაკი. და ზუსტად ამას გეუბნებით მე თქვენ. საქართველოზე ფიქრის მთელი კონცეფცია ფაქტობრივად მე გავშალე ზუსტად აი ამ სიმბოლიკით 9 მოხდათ და დავარფი მას პოლიტიკური ნეტარებები. იმიტომ რომ საქართველოს კეთილდღეობა ქართველი კაცისთვის და მართლმადიდებელი ქართველი კაცისთვის მართლაც და ნეტარება. და სანეტაროა ზუსტად ის მდგომარეობა, რომლისთვისაც იღწვის ნამდვილი მამულიშვილი. და აქ არ არის საუბარი და ზუსტად ეს პოლიტიკური ნეტარება, იმიტომ ქვი ამას ნეტარება, რომ მას ალტერნატივა არ აქვს ჩემის აზრით. იმიტომ რომ ზუსტად თუ გაკეთდება ისე, რომ აი ეს ყველა პუნქტები იქნება დაცული რაც აქ არის და ადამიანები ამას გაითავისებენ, რომ ეს არის მართლაც ქართული ცხოვრება, აი ის იქნება ზუსტად ნეტარი ცხოვრება და აქედან პატარა ნაბიჯის გადახვევაც კი ჩემს აზრით იქნება უკვე ნეტარებიდან ცოტა მოშორება. ძალიან დიდი მადლობა, მგონი იმ დაინტერესებულ მაყურებლებს, საზოგადოების იმ დაინტერესებულ წევრებს, რომლებსაც მგონიათ, რომ ნეტარება როგორც თვითონ გითხრეს, ეს არის უკვე რაღაც უხერხულად ჩანსო ეს სიტყვა. მე ვფიქრობ, რომ ბატონმა ზაქარია მახსნა თუ რატომ დაარქვა მას ქართულ მამულიშვილთა ცხრა პოლიტიკური ნეტარება. მოდით ახლა სანამ მთლიანად აი ამ გავშლიდეთ აი ამ პირველ თემას, ერთი შეკითხვა მაინტერესებს, როგორც თქვენ აი ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლებს და გაქვთ ასეთი პრეტენზია, რომ წეროთ ეს კონცეფცია, იზრუნოთ თქვათ იმ თემატიკაზე და პრაქტიკულადაც და თეორიულადაც თქვენ შექმნათ ის, რომ აი თქვენ გაქვთ პრეტენზია, როგორ გადაარჩინოთ საქართველო. ჯერ ეს მითხარით, არსებობს კი საქართველო დღეს? და სად არის სიტყვა, აი მე აღარ მესმის სიტყვა სამშობლო, აღარ მესმის სიტყვა მამული, თუმცა ბატონმა ზაქარიამ წარმოადგინა ქართველ მამულიშვილთა, მაგრამ ეს მამული აღარ არის და სამშობლო ეს სიტყვა. და მოდით ბატონო ბესარიონ, თქვენ რომ არ დაიჩაგროთ და მარტო ბატონ ზაქარიას არ მიმართო, მოდით დავიწყო თქვენიდან, არ გვაქვს კი საქართველო სამშობლო მამული? მოგესალმებით. პირველ რიგში სამე მინდა აღნიშნო, რომ ეს ჩვენი საერთო ნამუშევარი არ არის. ეს არის ბატონის ნამუშევარი, ბატონის ზურაბის ნამუშევარი. და სრულად ბატონი ზურაბი და ზაქარია ერთი და იგივე არის, რა თქმა უნდა, ბატონი ზაქარიასი ნამუშევარი. მე მინდა პირველის ყოვლისა ცხრანე ტარებასთან დაკავშირებით ჩემი აზრი გამოთქვა და ბატონმა ზურაბმა ნაწილობრივ თქვა ეს. რა არის თვითონ პირველ რიგში ცხრანე ტარება ჩემო კარგებო? ხო, ნეტარი იყვნენ დევნილი სიმართლისა, რამე თუ მათე არ სასუფეველი ცად, ხო? ესე იგი, ყველა ნეტარებას თავისი ადგილი აქვს სასუფეველში, ხო ეგრეა? ჩემის აზრით, როდესაც ბატონი ზაქარია ამას წერდა, ქართველი ადამიანი ვერ მოხდება სასუფეველში თუ გარკვეულწილად ამ ცხრა პოლიტიკური ნეტარებიდან თუ არ ასრულებს, თუ მას სამშობლო არ აქვს, ენა არ აქვს, სარწმუნოება არ აქვს, როგორ გამოხდება ის ქართველი და როგორ გაინეტარებს არა თუ აქ იქ საქართველოს? ხო, ესე იგი, ცხრა ნეტარება არის 10 მცნების, ასე ვთქვათ, გამხსნელი. ესე იგი, 10 მცნება როგორ უნდა აღასრულო, ეს წერია ცხრა ნეტარებაში. 10 მცნება არის, ვთქვათ, ზოგადად ეს აკაცი არ კლა, ეს არ გააკეთო, ეს არ გააკეთო, ეს არ გააკეთო. ცხრა ნეტარებაში არის მითითებული, რომელი ადამიანი მოხდება იქ. ხო, აი ვთქვათ, ნეტარი იყვნენ, რომ ვთქვათ, დევნილი. კი, ახლა კი, ხო, რა თქმა უნდა, როდესაც ამბობს, რომ ნეტარი იყვნენ დევნილი. კი, დევნილი სიმართლისათვის. ხო, ვისთვის? სიმართლისათვის. შეიძლება დღესაც ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რომელიც საუკმაცი ადმინისტრაცია, ესეც დევნის, ვთქვათ, ზო წინა ბჭყალებში საუკმაცი ადმინისტრაცია წარმოადგენს, მაგრამ ისინი ნეტარები კი არ იქნებიან. მაგრამ ისინი სიმართლისთვის კი არ არიან დევნილი. ამიტომ ბატონმა ზაქარიამ ჩვენა გვაჩვენა ის ქართველი,
იქნება ნეტარი, რომელიც აი ამ 9 ნეტარებას შეასრულებს, ხო? აა ეს მე ესე მესმის, ესე გავიგე ალბათ და მე დიდ მადლობას უხდი ბატონ ზაქარიას აი ამ 9 ნეტარებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ ყველა ქართველისთვის ალბათ, როგორც იცი, გულში ჩამწტომი და მისაღები თემებია. თქვენ რო ბძანეთ არსის თუ არა საქართველო. საქართველო ჩემთვის მაგალითად არის. ბატონ ზურაბისთვისაც არის. ამ 9 ნეტარებაშია. საქართველო არის ჩვენ გულში, ჩვენ სულში. კი, თქვენ მეტყვით მაშინ ეს გარკვეულწილად სექტანტურამდე მიგვიყვანს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ უნდა გქონდეს გულში და მე ვიფიქრებ მის ტერიტორიაზე, მის მოწყობაზე, მის ენობრივ, ასე ვთქვათ, სტატუსზე და ასე შემდეგ. ამიტომ პირველ რიგში აი ეს 9 ნეტარება ვისაც აქვს გულში, იმ ადამიანთა ერთობა ხო შეძლებს შექმნას ქართული სახელმწიფო და არა რაღაც ამორფული, რაღაც გაუგებარი, რომელსაც ქვია საქართველო, სადაც თვითონ ამ ერის ქართველებს არანაირი უფლებები არ გააჩნია. საუბედურო დღეს და აი ეს რო იყოს სახელმწიფო, მე შემიძლია მაგალითად აი ამ 9 ნეტარებას უწოდო, ეს შეუძლია სხვა ერებმაც გადაიღოს სიტყვაზე, რომ ვთქვათ, უბრალოდ იგივე დოქტრინა რუსმა, ფრანგმა, ინგლისელმა. თავისი ქვეყნისთვის. თავისი ქვეყნისთვის, ხო, იმიტომ რომ დღეს რაც შენდება ბაბილონის გოდოლი, ეგ ყველა ერისთვის მიუღებელია. მე მინდა პირადად დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ მე ყველა ერის დიდი პატივცემელი ვარ. ყველა ერის, ვინც არ უნდა იყოს, ეს ყველა ერს პატივცემ და მიყვარს ის ერი თავის ქვეყანაში და ჩემ ქვეყანაშიც ის სტუმრად და მეც, როდესაც მათ ქვეყანაში ვარ, სტუმრად და ვცემ მათ კულტურას პატივს. ასევე მე იგივე ადამიანებს ვცემ პატივს, ვინც მოდის სიტყვაზე საქართველოს კულტურას პატივცემს, ის ერის წარმომადგენლები და არა ვარ წინაამდეგი ვთქვათ იმის, რომ ეს ადამიანი, ამ ადამიანი ცხოვრობდა საქართველოში. მე მგონი თემას გაუსწარი. კი, ხო, საქართველოს კულტურის წარმომადგენელი. იმიტომ რომ დღეს ეს ასე ვთქვათ, რომ მიდის ეგრეთ წოდებული კლიშეების მიკერება, გამიგეთ? რომ მე ვიღაცამ არ მოგვაკეროს, არ თქვას ვიღაცას, რაღაც იმაში არ დაგბრალოს, ხო? ამიტომ ეს რატო ქართველების? იმიტომ რომ ეს ქართველი კაცია, ჩვენ ქართველები ვარ და ქართველებისთვის დავწერეთ. მაგრამ როგორც ქრისტემ რო დაწერა ათიმცნება და 9 ნეტარება, ის მარტო ებრაელი ერისთვის ხო არისო? ეს იყო მთელი კაცობრიობისთვის. თუმცა ასევე ებრაელი ერისთვისაც მას ცალკე მიმართებები ჰქონდა, ჩემოკარგებ. მოდით, ბატონო ზაქარია, იქნებ თქვენც გვითხრათ, ჩვენ რომ მარტო არ დავესესხოთ ილია ჭავჭავაძეს, მამული ენას არწმუნოება, თუმცა თქვენ ეს 9 ნეტარება აი ამაზე გაქვთ აგებული, მამული ენას არწმუნოებაზე, იქნებ თქვენ გვითხრათ, დღეს არის კი სამშობლო საქართველოს, თქვენ სამშობლოს უწოდებთ საქართველოს, სად გაქრა ეს სიტყვა? მე დიდი ხანია აღარ გამიგია და მეორეც თქვენ აქ გიწერიათ, მარტო რუსეთზე გაქვთ საუბარი და რუსეთმა თვისა საქართველოს აი ეს მხოლოდ საქართველოს ტერიტორია, მხოლოდ რუსეთმა მიითვისა, თუ მასთან ერთად არის კიდე ვინმე? იქნებ თქვენ გაშალოთ უფრო და აი ეს დიახ. ალბათ. ვისია დღეს საქართველო? სამშობლო საქართველო უკაცრავად ბატონმა ბესარიონმა ახსნა, რომ ჩვენი უნდა იყოს, ხო? ვისაც გული გვიძგერს ქართულად და ვინც თვლით, რომ აი გულში ყავს ჩვენ საქართველო, სამშობლო, მამული და ასე შემდეგ, მაგრამ მთლიანობაში ეს კობი დაკარგულია და ვისია დღეს საქართველო და არის თუ არა საქართველო? ალბათ, კეთება. მე ამასინათ შემთხვევით ერთი ახალგაზრდა ადამიანის ნაზრებს დავაწყდი ინტერნეტ სივრცეში, სადაც ის ამბობდა, რომ ჩვენ როგორც ჩანს ახალგაზრდა თაობის, ანუ შვილთა თაობის წარმომადგენელია, უფროსმა თაობამ, მამათა თაობამ პირდაპირ გადმოგვილოცეს ასპარეზი და კაპიტულაციაზე მოაწერესო ხელი. და ჩვენ არ ვიცითო, არ ვიცით რანაირად გავაგრძელოთ გზა, იმიტომ რომ ჩვენ არავინ არ წამოყვა დებატებში. ანუ ჩვენ გვაბრალებთ და მას, რომ მას დებატებში ჩვენ არ გავყევით. საქმე რა შეია? მართალიც არის. მართალიც არის ალბათ გარკვეულწილად, მაგრამ ერთი მომენტი არის. შვილნი, როდესაც მამათა წინააღმდეგ იწყებენ ახლებური ცხოვრების დამკვიდრებისთვის, ბრძოლას, მათ ჯერ უნდა ქონდეთ თვითონ ამ ახალთაობას ახლებური ცხოვრების ყველა ავანჩალანი. და მათ შეუქმნეს ახლებური ცხოვრების ავანჩალანი? მათ პირდაპირ აჩუქეს.
მათ არ მოუპოვებიათ არაფერი. და ვინ აჩუქა ბატონ ზაქარია? ვინ აჩუქა და აჩუქეს დასავლეთის პოლიტიკურმა წრეებმა. მე გეტყვით რამეს, რუსეთის. მოდი შევთანხმდეთ, რადგან არის სრულიად გულწრფელად, თან დავაკონკრეტოთ ხოლმე. დავაკონკრეტებ, კი ბატონო. თუ დამასწრით ცოტა ხანს, აუცილებლად დავაკონკრეტებ. საქმე რაშია, იცით, თქვენ წეგა რუსეთი ახსენეთ, აქ მარტო რუსეთს ახსენეთ, თუ რუსეთმა მიუთვისა, რუსეთს არაფერი არ მიუთვისებია, მე გეტყვით ამას. რუსეთს მიათვისებინეს. უბრალოდ კენჭი იყარა და რუსეთს უთხრეს, რომ შენ უნდა მიითვისო ეს. სოფლიო პოლიტიკის გამგეებმა მიათვისებინეს რუსეთს. იმიტომ და მე ვთვლი რომ რუსეთი ზუსტად ისეთივე მსხვერპლია დღევანდელი გლობალიზაციის როგორც საქართველო. იმიტომ რომ აქ ის ევროპას ალბათ ბატონო რა თქმა უნდა ის ევროპას მე გეტყვით პირდაპირ ინიციატორი ევროკავშირის შექმნის ინიციატორი იყო ინგლისი, მაგრამ ინგლისი ევროკავშირში არ შედის. არ არის შენგენის ქვეყნებში. უფრო მეცაც გეტყვით ინიციატორი ნატო შექმნის არ არის ამერიკა, იყო ინგლისი. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ მთელი მსოფლიო გლობალიზაციის პოლიტიკა ინგლისის სამეფო სასახლეში იხარშება. მე გეტყვით ვინ აცხადებს მსოფლიო ბატონობაზე პრეტენზიას? არც ამერიკა, ამერიკაზე ნუ ლაპარაკობ. თქვენ და ნურ ჩინეთს ველოდებით, რომ მაინდამაინც ამერიკელი პოლიტოლოგები აკეთებენ დასკვნას, რომ თურმე 2030 წლისთვის ჩინეთი გახდება ზესახელმწიფო იმდენად, რომ აბსოლუტურად დოლარი საერთოდ გაუქმდება. დოლარი მანამდე იქნება მაგრად, სანამდე ინგლისის სამეფო ოჯახი იდგება ფეხზე. მე გეტყვით დემოკრატიას შემოთავაზებულს ინგლისელების მიერ მთელი მსოფლიოსთვის. რა არის ეს დემოკრატია? ეს დემოკრატია არ არის. დემოკრატიას ინგლისში სუფევს. დემოკრატია არ ნიშნავს იმას, ანარქიას არ ნიშნავს ყოველ შემთხვევაში დემოკრატია. და დღეს საქართველოში და ინგლისიდან წაქეზებულ სახელმწიფოებში უბრალოდ ამერიკელებმა ცოტა ჭკუა იხმარეს და მათაც გააკეთეს ორპალატიან, მაგრამ მათი დემოკრატია ინგლისისთვის საშიში არ არის. და რატომ არ არის საშიში? ამერიკელებს არ აქვთ სამშობლოს და ეროვნების შეგრძნება ისე გამძაფრებული, რომ იქ საშიში იყოს დემოკრატია. გასაგებია, საქართველოში არის დღეს დემოკრატია. მე ზუსტად მანდეთკენ მიყავს საუბარი, ბარემ დავამთავრებ ამ ჩემს საუბარს. ინგლისში არის ორპალატიანი პარლამენტი. არის ჩვეულებრივი დაბალი პალატა, ქვედა პალატა და არსებობს ლორდთა პალატა. აი ზუსტად მამულიშვილობა ინგლისში გამძაფრებულია. განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან. და რატომ? ლორდთა პალატაში ლორდები არ ირჩევიან, არამედ ისინი მიწების პატრონები არიან, მამულების პატრონები. ეს გადადის თაობიდან თაობაზე მემკვიდრეობით, ლორდობა. სხვათა შორის სერობაც. და სერი შედარებით რომ შევადაროთ არის აზნაური ძველი ქართული ფეოდალური წყობილებს მას თუ შეუდარდა. აი ახლა მომხედეთ რა შეიძლება საქმე. აზნაური შეიძლება ნებისმიერი ადამიანი გავხდარიყო, მაგრამ თავადი ვერასოდეს ვერ გახდებოდა ესაზრაული. თავადობა ნიშნავდა უკვე დიდი ტერიტორიის, ანუ მართლობას, მთავრობას ნიშნავდა. ხვდებით რას გეუბნებით? ანუ მას ეუბნებიან ლორდს, რომ აი ეს მე ტერიტორია შენია და შენ ხარ ინგლისელი, იმიტომ რომ შენ ინგლისის ტერიტორიას ფლობ მთელი შენი მოდგმით. აქედან გამომდინარე, ქვედა პალატამ როგორი კანონიც არ უნდა მიიღოს. კანონ პროექტი განიხილოს და დაამუშავოს და მიიღოს დაუშვათ ისეთი კანონი, რომელიც საზიანოა დაუშვათ იორკშირისთვის. ანუ მის მიწებს დაემუქრება რაღაც. ზედა პალატაში უნდა გადავიდეს. ზედა პალატაში თქვენ როგორ გონიათ, ხმათა უმრავლესობით წყდება? აბა როგორ ხდება? არა. იქ საკმარისია ერთმა ლორდმა უარი თქვას. და ის კანონი ბრუნდება ისე ქვედა პალატაში. ესე იგი, აი უყურეთ რა შეა საქმე. დემოკრატია ნიშნავს იმას, რომ ხალხმა მიიღოს სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობა. დიახ. კი ბატონო, მაღაზიის გამგე და ბენზოკალონკის დირექტორი არიან იქ. ისინი იღებენ ამ კანონის შემოქმედებას ეწევიან, მაგრამ კანონს რაფით ნატიფიცირებას ვერ აძლევენ მამულიშვილის გარეშე. და თუ ვინიცობა ლორდთა პალატასაც გაეპარა ამისთანა შემთხვევა ერთი, მას რატიფიცირებას აძლევს დედოფალი.
ყველაზე დიდი მონარქი და აი ესეთი მონარქი ის ეტყვის ბლორტს დაიბარეს და ეტყვის შენ ხო იყავი აქ შენი იყო ეს მიცა ეს საზიანოა სახელმწიფოსთვის და ხვალიდან სხვა იქნება ლორდი ხდებით რას გეუბნებით ამიტომ იქ აპრიორში ვედევს იქაურ დემოკრატიაში და ნამდვილ დემოკრატიაში რომ არავინ არ უნდა შეეხოს ტერიტორიულ მთლიანობას ხდებით რას გეუბნებით და ჩვენ შემოვყვეთ შეჩეს პირდაპირ დემოკრატია მხოლოდ ქვედა პალატით მხოლოდ ისეთი ხალხით რომლებიც არ არიან არაფრის ფლობელები მათთვის რა კანონს მიიღებენ არა აქვს მნიშვნელობა რას კარგავს საქართველოს ამითი და რას იძენს ხდებით რას გეუბნებით და დამცავი მექანიზმი აღარ არსებობს ამისთან უტვინო პარლამენტარებისგან დღევანდელი პარლამენტარებს გულგულის ხო? გინდა დღევანდელი ჩვენი და გინდა ინგლისის დღევანდელი უტვინო პარლამენტარებისგან. აჰა. ბატონო ზაქარია, მე როგორც გავიგე, თქვენ გვთავაზობთ ერთ აი ასეთ სახეობას, მართველობისას ორ პალატიანობას საქართველოში? კი. პარლამენტში. ბატონო ბესარიონ, თქვენ როგორც ზვიადის ხელისუფლებიდან წამოსული, ხო? აი ცუდად გავიგე. ზვიადის არა, კანონიერი. კანონიერი ხელისუფლების. ნუ კანონიერი ხელისუფლების დღეს ხალხში იგივდება ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებასთან, ხო? და ხალხის ხელისუფლებასთან. ზვიადის ხელისუფლების პერიოდში ისმოდა ხშირად ეს სიტყვა დემოკრატია, დემოკრატიული საქართველო. თქვენ როგორ ფიქრობთ? როდის იყო დემოკრატიული საქართველო და საერთოდ საქართველოში იყო კი დემოკრატია და რამდენად ეთანხმებით თქვათ ბატონი ზაქარიასეულ შეხედულებას საქართველოს მართველობის ორ პალატიან სისტემასთან დაკავშირებით? მე სწორად დავწერე შეკითხვა, მე მგონი გაიგეთ. ბატონო, ახლა მოგახსენებთ, მე პირველი წინადადება რაც იყო, ის ჩვენ 19 არებასთან მის სიმბოლურ სახელთან დაკავშირებით იყო საუბარი. თორე რაც შეეხება საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაში, მე ჩემი შეხედულება მაქვს და მოგახსენებთ. უპირველეს ყოვლისა, ადამიანმა უნდა დაარქვა ყველაფერს თავის სახელი. საქართველოს დღეს მთავრობა არ აყავს და ასევე მას არანაირ ოპოზიცია არ აყავს. აბა როგორ არა, რამდენი ოპოზიცია არის, თუმცა მაგას მე დაგეთქვით, ხომ? მე კიდე გეუბნებით. შაჰაბას ყავდა თუ არა ოპოზიცია? შაჰაბას ყავდა ალბათ, შიგნით ოპოზიცია გასულთ ალბათ. დე. მაგრამ ქართველი ერის სახით მას ყავდა ოპოზიცია. ქართველი ერის სახით არ მოდია. მას ყავდა მტერი. მას ყავდა მტერი, ხო. დღეს ჩვენ ყავს საქართველოს, ყავს საქართველოს საოკუპაციო ადმინისტრაცია. ახლა მე ამ თემასთან და თუ შეიძლება ხო ერთი წუთი ახლა გეტყვით ხო ამიტომ ახან მე ეს თქვი ამის დამამტკიცებელი საბუთებიც ამაქვს ხო რაც შაჰაბას სურდა და რა სურვილებიც ჰქონდა იგივე სურვილებით შემოვიდა ჩვენთან საოკუპაციო ადმინისტრაცია შევარდნაძეს ხელით ხო ეგრეა დავიწყოთ ახლა ბატონმა ზურაბმა თქვა ვინ იყო ამის უკან რუსის ჯარი და დასავლეთის ასე ვთქვათ ევროპის ამერიკის სახელმწიფოები გინდა კი ბატონო ამერიკა, ინგლისი, საფრანგეთის, ხო, გერმანიის წარმომადგენლები გახსოვთ ალბათ გენშერი და მისი ძმები. ვინც ამას არ დაეთანხმა, გახსოვთ თურქეთის წარმომადგენლებს, რომელს ეროვნულიყო რა უქნეს მოკლეს. მერე ისევე ბელორუსის წარმომადგენელი, ვინაც აღიარა თქვენ გახსოვთ ალბათ შუშკევიჩმა, რომ თქვა რომ ეს პუჩი იყო ზვიად გამსახურდიაზე, რაც მოხდა, ისიც ეგრევე იქნა მოცილებული, ხო, ხელისუფლებიდან. ხო, ასე რომ აქ ყველაფერი ნათელი. ახლა მე რაც შეეხება თვითონ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. საქართველოს მთლიანობა დამოკიდებულია ლეგიტიმურ ხელისუფლებასთან. როგორც კი ლეგიტიმური ხელისუფლება აღსდგება, ავტომატურად ეგრეთ წოდებული ხელშეკრულებები, რომელიც დადო საოკუპაციო ადმინისტრაციამ და სხვებმა, ის ანულირებული ხდება ავტომატურად. რატომ? მე აქ ხა დოკუმენტები არ მომეტანა ჩვენ საუბრის ისაგვა ეს დოკუმენტი მე ბევრჯერ წარმოვიდგენია მეც ასე უზენაეს საბჭოს თავმჯდომარეს და სხვა პრეზიდენტის წარმომადგენლებს ამიტომ უბრალოდ შეგახსენებთ რომ 1992 წლის 13 მარტს უზენაეს საბჭომ მიიღო დადგენილება და არა მარტო მიიღო დადგენილება მან ეს გაუგზავნა მთელ მსოფლიოს წარმომადგენლებს და მას უთხრა რომ საქართველოში მოხდა დემოკრატიულად არჩეული 28 ოქტომბერს ხელისუფლების უკანონო გადაყენება გაგდება მისი ქვეყნიდან იარაღის ძალით რომელიც სას გმობს მთელი მსოფლიო თქვენ გახსოვთ ალბათ მე პატარა მომენტში გახსნებ როდესაც მოხდა ეგრეთ წოდებული პუჩი რუსეთში
და მან მიიღო დადგენილება, რომ არავით არ შემთხვევაში არ უნდა ექნეს ცნობილი ის ხელისუფლება, ვინც მოვა არალეგიტიმურად, არაარჩევნებით. და მან ეგრევე მხარი დაუჭირა ელცინის ხელისუფლებას, იმ 28 სახელმწიფომ და იმ მართლა პუტჩისტები, რომელიც იყვნენ ასე ვთქვათ მსხვერპლნი გარბაჩოვისა და შევარდნაძისა და ბუშის დადგმული სპექტაკლისა, გახსოვთ ალბათ თქვენ როგორ კანკანდა ვერ ხვდებოდნენ, ხო? ისინი იყვნენ იმ თამაშის ნაწილი, რომელიც ვერ მიხვდნენ. ხო, მაშინვე მხარი დაუჭირეს ელცინს აი ამ ფორმულით. რამოდენიმე თვის მერე ეს ფორმულა მათეს დაავიწყდათ და რატომღაც არავინ არ ცნო ზუიად გამსახურდია და არავინ არ იყვირა რომ ედუარდ შევარდნაძე რომელიც იყო უკანონოდ მოსული მან ჩაიდინა დანაშაული ეხლა ამიტომ ზუიად გამსახურდია ზუსტად აქედან გამომდინარე მიმართა თან სოფლიოს და უთხრა რომ ყველა არჩევნები, ყველა რაც ჩატარდება საქართველოში, ეს არის უკანონო და კანონდაკარგული. ასევე რა კანონსაც მიიღებს, რა დადგენილებასაც მიიღებს, ეს ხება ყველა არის ანულირებული. ეს მან წინასწარ გაუგზავნა. ამ განცხადების საპირისპირო განცხადება არც გაეროს არც ხვას არ გაუკეთებია, არ უთქვია კანონს, რას წერ, რას ჯღაბნი ამას შენ. უხეშად რო ვთქვა, მე მინდა პატარა შედარება მოვიტანო. ადამიანი როდესაც კარგავს მობილურ სიტყვაზე ან მოპარავენ, ის დაკარგულია, მაგრამ ეს დაკარგულად არ ითვლება. სანამ მას პატრონი არ გამოაცხადებს დაკარგულად. ამიტომ ზუიად გამსახურდია საქართველო გამოაცხადა ოკუპირებულად და ანექსირებულად. და ამის დამადასტურებელი ფაქტების მოიტანა დამადასტურებელი ეს გაუგზავნა გაეროს ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ მილიციის უფროს და უთხრა ეს დაკარგულია და თუ ვინმე მოვა ამით ხელში ის არის ყაჩაღი და თქვენ ის უნდა დააპატიმროთ ყველაზე საუკეთესო ვარიანტში და ყველაზე უარეს ვარიანტში ასე ვთქვათ უნდა მისცეს საჯელი რაც მას ეკუთვნის აქედან გამომდინარე თუ საქართველოში აღსდგება ლეგიტიმური ხელისუფლება, ყველა ტერიტორიული მთლიანობა აღსდგება, იმიტომ რომ ის სოჩის ხელშეკრულება თქვენ ბატონ ზურაბს უწერია აქ რომ რომ ტერიტორია რო დაიკარგა, რომ მითვისებული იქნა, რომ თქვენ ბძანეთ რომ ეს წინასწარი იყო. კი, სწორი ხართ. წინასწარი იყო, რატო იცით რომ ადამიანის თქვენ გახსოვთ 90-იანი წელი ბატონ ზურაბსაც ახსოვს, ის ქართველები კი არის. გადახსოვთ, იმიტომ რომ თქვენ და მეც წარმომადგენელი ვიყავი ამ ეროვნული მოძრაობის. მაშინ ქართველები, ყველა ქართველი თუნდაც ზოგიერთი ტუტუცებიც კი გულანთებულები იყვნენ, სამშობლოსთვის იყვნენ, ეგრეთ წოდებული ყაჩაღებიც კი როგორ ცი პატრიოტული ნიშნებით იყვნენ ესე ვთქვათ აღზევებულები ამ ქართველების დათკუნვა იყო საჭირო ამისთვის რა უნდა უყო ხო აგერ ექიმი ბრძანდება ჯერ ფეხი უნდა ატკიო ხელი უნდა ატკიო კუჭი უნდა ატკიო ნელა უცებ გულს კი არ ატკენს მე მეადგენ უკვე გულს და თავს ხო თქვენ იცით ალბათ თავი სახელმწიფოა გული კიდე რელიგია მერე ბოლოს ნახეთ თქვენ როგორ დაიწყეს ჯერ ფეხი მოგვაჭრეს, ხელი მოგვაჭრეს, ხო? მერე უკვე საბოლოდოს ნახეს ხელფეხი არა გაქვს და თავის რო თავში ჩაგუჭ ჩაგარტყეს, სიმბოლურად ვიძახე სახელმწიფო რომ მოგიშორეს. მერე ბოლოს კუდნენ გულში. მერე დაგვარტყეს ჩვენ რელიგიურ რელიგიასთან დაკავშირებით, მერე ვილაპარაკებ სხვა გადაცემაში. ამიტომ აუცილებელია საქართველოს კი დანარჩენში მე ბატონ ზურაბს ყველაფერში ვეთანხმები აი ამასთან ერთადერთი ჩემი ასე ვთქვათ შენიშვნა არა ჩემი აზრია ეს რასი ჩვენ არც ვკამათობთ არც ისა უბრალოდ მე ვუმატებ ჩემს მხრიდან რომ საქართველოში ეს ყველაფერი საქართველო რო იყოს ასევე ის მართლობა როდესაც ბატონი ზურაბი საუბრობს შეიძლება სიტყვაზე მე სხვა აზრი გამაჟი თითქმის არა მაგრამ მაინც ეს ამ თემაზე საუბარი შეიძლება როდესაც ჩვენ გვეყოლება ჩვენი ხელისუფლება და არა საოკუპაციო ადმინისტრაცია. სანამ საქართველოს საოკუპაციო ადმინისტრაცია ყველა უნდა გაერთიანდეს. ერი, ბერი, ყველა დიდი ექიმი, ყველა უბრალო ადამიანი რომ მოიშორო შაჰაბასი, მოიშორო საოკუპაციო ადმინისტრაცია. მერე კი ბატონო დავждდეთ და მერე მოდი ვისაუბროთ რომელი ჯობია, რომელი მართლობა, საპარლამენტო, საპრეზიდენტო, იგივე ვთქვათ თუნდაც სამეფო დინასტია აღდგენა, ეგ უკვე როგორ იცი იმდროინდელი სიტუაცია რაც იქნება, გვაჩვენებს და იმის მიხედვით შევქმნით თავდაცვით მექანიზმებს. რაც ბატონმა ზურაბმა ბრძანა ეს 100%-იანია, სწორია.
ეს მექანიზმი ყველა რაც ინგლისმა შეიმუშავა ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია ძალიან ბევრი ძალიან მოკლედ გეტყვით პირველი ომი ამერიკას ვინ გამოუცხა და ინგლისმა მეტი სხვა არ ამ რატო იმიტომ რომ მან სულ სხვა არა ინგლისური ძალები მა დაიწყეს ამერიკაში ასე ვთქვათ პოლიტიკურ სფეროში წინსვლა ასევე მე შემიძლია გითხრათ ერთ პატარა მაგალითი მინდა მოვიყვანო რომ ვი ბევრს რო ამბობენ კენედი ვინ მოკლა მე ერთს გეტყვით მარტო კენედის მკვლელი და რასპუტინის მკვლელი არიან ერთი გვარის კონე კონკრეტულად ოსვალდი ერთი ალი რეინ ოსვალდი და მეორე ოსვალდი ვინც აქ იგიცი ხო ასეა ხო ერთი და იგივე ის სამი მკვლელი რასპუტინმა ვინც მოკლა თვითონ ინგლისელმა ის ორი კი არისო რუსი ვინც ჩვენ ვიცოდით არამედ საკონტროლო ხო ოსვალდმა დაადო შუბში გამიგეთ იგივე ბატონმა ზაქარიას გამორჩა ალბათ რომ თვითონ ყო ევროპას ერთი ფული აქვს ევრო დიახ და ინგლისს აქვს ფუნსტრელინგი ხო ასე მე მინდა ყველა მასონური ორგანიზაცია წაიკითხეთ და ნახეთ მისი წარმოშობა ყველა არის ინგლისში საფრანგეთშიც მაგრამ ნაწილობრივ საფრანგეთშიც ყველა არის ინგლისური წარმოშობის ასე მე მინდა ინგლისის პოლიტიკა დემოკრატიის დაკავშირებით ორი სიტყვით გითხრათ გახსოვთ თქვენ ირლანდიის მოთხოვნა და მაგარეტ ტერჩერის მიერ გაწეული იქ რა გააკეთა კაცი შუ ზარ გაუპროტესტებია რაც ჩაიდინა მაგარეტ ტეჩერმა ოდესაც ისინი თხოვდნენ ინგლისიდან არათუ გამოყოფას რაღაც სტატუსის ამაღლებას და სამართლიანად მასაც გააჩნია ეგრეთ წოდებული არათუ ავტონომია ირლანდია შოტლანდიას თავისი ისინი აქვს და იქ როგორ იცი ესე ძალიან ხას უხეშად გადაჭრა რატო იცით ასე ვთქვათ იმიტომ რომ ეს თავის სახელმწიფოსთვის ესე ზრუნავდა და ჩვენთან აქ სახელმწიფოს ინტერესები ჭყალებში გაიგივებულია ერთი ადამიანის ხო ერთი ადამიანის როგორც ბატონმა ზრუნავდა და იმ ქვედა პალატის ინტერესებზე ზედა პალატის ინტერესები აქ უგულვებელ ყოფილი ეს არის ერის ინტერესები იმიტომ თქვი მე თავიდანო ვიღაცას რო არ დარჩეს აქ ისე შეთანხმება ჩვენ რომელიმე ერის წინააღმდეგი ვართ არა ბატონო ყველა ერი იმიტომ რომ ღმერთმა მე ერთი სიტყვით მინდა რომ ვთქვა აი ეგ იყო აუცილებელია ეს ერთ-ერთ ჟურნალში ვნახეთ თბილისელში იყო ეგა ესეთი შეკითხვა იყო მგუდელს კითხეს აი არის თუ არა ცოდვა ადამიანი რომელიც იცვლის თავის ეროვნებას და ის პასუხობს ესო არ არის რელიგიური საკითხი ესო პოლიტიკური და სულ სხვა საკითხია არო ბატონო გეშლებათ ეს არის რელიგიური საკითხი იმიტომ რომ ვინც უარყოფს თავის ერს და თავის გვარს თავის ეროვნებას ის უარყოფს ღმერთს იმიტომ რომ ღმერთმა ის შექმნა ქართველად და ის ვალდებულია მან აღიაროს ნევარ ქართველი შენ თუ ქართველობას არ აღიარებ შენ ქრისტეს აღიარებ კაცო ეს ხო ყოვლად გაუგებარი რამე. აი ბატონო ბესარიონ, მე თქვენ ძალიან ინტერესით გისმენდი და რამდენიმე სხვადასხვა აბსოლუტურად სხვადასხვა შეკითხვა წამოვიდა, მაგრამ მოდით ბოლოდან დავიწყებ, თუმცა უფრო მნიშვნელოვანი რამ მინდოდა მეკითხა, მაგრამ ეროვნება შეეხეთ და მის ეროვნების არცნობას, თავისი ეროვნებისა და აქედან გამომდინარე თავისი ერის არცნობას, ახლახანს მოხდა ასეთი რაღაც, აი ეს შეკითხვა კი ბოლოსთვის მინდოდა, მაგრამ ახლა მოიტანა ამან ეს თქვენ მასა ბარმა ეს შეკითხვა. აი რა მოხდა ჩვენ მაგალითად მე პრესპრემიერის დამფუძნებელი და რედაქტორი ვიყავი და ვარ, თუმცა ეს ჟურნალი დღეს შეჩერებული არის ამ ხელისუფლებამ 2005 წლის ადმინისტრაცია. დიახ, საოკუპაციო ხელისუფლებას ნულეძახით, ორი ადმინისტრაცია 2005 წლის აგვისტოში. დიახ, აგვისტოში დაარბია და მე ამაზე მე ალბათ როცა ერთ-ერთ ნეტარებაში არის მასმედიასთან დაკავშირებით, თავისუფალ სიტყვასთან დაკავშირებით, მაშინ ვიტყვიდა მე იმიტომ გამამახვილე პრესპრემიერზე ყურადღება რომ მე ყოველთვის წერდი სიმართლე ჟურნალისტური გამოძიების ჟურნალი იყო და წერდი და არა ერთხელ გახმოვანებულა ჩემი ჟურნალით უფრო სწორედ გახმაურებულა ჩემი ჟურნალით ამა თუ იმ ადამიანის დღეს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები რომ არიან და ხელისუფლებად რომ თვლიან თავიანთ თავს მის წარმომადგენლებზე წერდით რომ იგივე ჟვანიაზე იგივე სააკაშვილზე რომ ისინი ეროვნებით იყვნენ სომხები და არიან სომხები. Ну, ერთი იყო გარდაცვლილია და მეორე არის სოცხალია, ხო? ანალოგი, მაშინ კი გასაგებია, რომ ჩემი ჟურნალი დაარბიეს, ოღონდ არა ამ მოტივით, ანუ სულ სხვა საბაბი იყო და ამ ოპერაციას ხელმძღვანელობდა როლან დახალაია. ეს სულ სხვა თემა არის, მოდით ამაზე მერე ვილაპარაკებ, მაგრამ ახლა მინდა შეკითხვა დავსვა ასეთი. რობერტ სტურუა
რამდენიმე წლის შემდეგ, ანუ მე ამას წერდი 2005 წლამდე, როცა ესენი მოვიდნენ, ხო? 2000 მე არავთვლი რომ 2004-ში მოვიდნენ, ესენი მოვიდნენ 2003 წლის 23 ნოემბერს ოფიციალურად და გამარჯვებულები რომ მოვიდნენ და იმ დღიდანვე წერდით ამაზე. მაგრამ რობერტ სტურუა 2011 წლის სულ ახლახანს თქვა, ხო? ერთითვის უკან თქვა ეს ამბავი და ატყდა მთელი აჟიოტაჟი, რომ რობერტ სტურუამ ამხილა სააკაშვილი თავის ეროვნებით სომხობაში. აი რა მოხდა, რატო შეუქმნეს რობერტ სტურუას ეს ამბები, რომელმაც ამხილა, რომ ადამიანო, რატო ასაღებ თავს ქართველად, როცა ხარ შენ სომეხი და პრინციპში მე ასეთა კატეგორიას, რომელიც თავის ეროვნებასა და მრწამს უარყოფს, ვეძახი ღამურას, რომელიც არც იმისია და არც ამის. რა მოხდა? იქნება მითხრათ, რომ რობერტ სტურუას რატო შეუყენეს ასე წყალი და რატო მოხდა, რომ დღეს ავთანდილ ვარსიმაშვილი, რომელიც რობერტ სტურუას გამოზრდილია, მამათა და შვილთა ბრძოლაზე გადავედი. მოდი, ეს დაიმახსოვრეთ. დიახ, მე დავიმახსოვრე. გამოზრდილია, არა, იმიტომ ეს დაგჭირდება. გამოზრდილია, დიახ, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსოვს, ჩვენ ზუსტად ერთი თაობა ვართ, სამივე ვართ 64-იანელები და ზუსტად ერთი წლოვანების, ამიტომ ყველას გვახსოვს ეს ამბავი, ხო? მაშინ ყველანი დავდიოდით თეატრში, მით უმეტეს რუსთაველის თეატრში, მარჯანიშვილის თეატრში, ახმეტელის თეატრში და ასე შემდეგ და მაშინ ავთანდილ ვარსიმაშვილი, რომელიც ახალი ფეხადგმული იყო, ის რობერტ სტურუას გამოზრდილია. რატომ დაეჯახა ავთანდილ ვარსიმაშვილიც რობერტ თავის მამობილს, რობერტ სტურუას, ასე ვთქვა, და რატომ გააგდეს რობერტ სტურუა იმის გამო, რომ მან ამხილა სააკაშვილის სამხობაში? აი, იქნება და მე სხვა კითხვებიც მაქვს, თუმცა მე კითხვი რომ საათ ნახევარი გვიდა თქო, მაგრამ მე მგონი ჩვენი გადაცემა ცოტა კიდე გაგრძელდება და საინტერესოა გადაცემა და მე მგონი ხალხი როცა ამ ვიდეოს ჩართავს, არ გამორთავს. დიახ, ალბათ უკეთაა მე ცოტა მოკლედ გეტყვით და ასე რომ დროში ჩაეტებით. დიახ. ასე რომ ეს რაც შეიძლება და მე თქვენი მოსაზრება თქვი ამასთან დაკავშირებით. ჩემ პასუხი მინდა დავიწყო იმ ფრაზით, რომელიც თქვენ ახსენეთ. მე ამათო ღამურებს ვეძახიო, ერთ მოუგნურმა თაგუნა მიუკადრისა თაგუნა. თქვენ როგორ გონიათ ის თაგუნა? ალბათ ყველას ახსოვს. არ ვიცი დღეს სკოლებში აღარ ასწავლიან, ალბათ დღევანდელ ბავშვები ამას. ალბათ აგაგიწერებიანი წამოიღეს, ხო, პროგრამიდან. ვეღარ გაიგებენ ამას, მაგრამ მე ვისაც საკითხული აქვს ეს ლექსი უბრალოდ. ერთმა პატარა თაგუნა მიუკადრისა. ერთმა უგნურმა თაგუნამ, დიახ. უგნურმა. ჯერეთი რატო არის ის უგნური? უგნურია იმიტომ, რომ მან თავისი ერი, თავისი ჯიში უარყო. დიახ. მერე რა დაემართა ამ თაგუნას? ნუ აღარც მიწის იყო და აღარც ის. აღარც მიწის იყო, აღარც ის იყო, ეს სხვა შეიძლება არც მიწისა არც ისა, ეს მოდინახეზია სადანათქვამი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ აღარც ღამურა იყო და აღარც მერცხალი. დიახ, მაგას ვამბობ. და მერცხლებმა იცნეს თაგუნა და არ მიიღეს თავიანთ სვიტაში, ასე ვთქვათ. გამიგეთრას ამბობ. ამიტომ არის, მე მაგალითად მთელ დედამიწის ზურგზე ვერ მაჩვენებ თუნდაც ერთ ქართველს, რომელსაც ეტყვი რომ ქართველი ხარ შენ. და ის ადგეს, გაგიჟდეს, გადაირიოს და დაიხიოს თავზე ყველაფერი. დიახ, და სარკოსაც იმიტომ გაუკვირდა, რომ რატო მე გეტყვი. იგზნო თავის სააკაშვილმა შეყოფილა. რატომ იცვლიან ადამიანები თავიანთ ეროვნებას? მათ აქვთ ყველაზე დიდი არასრულფასოვნების გრძნობა. რატო არასრულფასოვნების გრძნობა? იმიტომ არასრულფასოვნების გრძნობა, რომ მათ იციან, რომ იქ ცხოვრობენ და იქ უნდათ ყველაფერი თავიანთი აკეთონ და ის უნდათ მიითვისონ, რაც მათ არ ეკუთვნით. ამიტომ იცვლიან ისინი ტყავს და ხდებიან ქამელეონები, ხდებიან როგორც სახარებაში არის იქედნეთა ნაშობნი, ხდებიან ფარისევლები და შემდგომ ამისთანაც რომ ამხელდა ეუბნები, რომ შენ ის არ ხარ, ის გაგიჟდება აბარას ისავს. მოდით უფრო კონკრეტულად ვთქვათ. ეხლა მე ამასთან დაკავშირებით ხალხს კონკრეტიკა უყურებ. ამასთან დაკავშირებით მე მქონდა გადაცემა ობიექტივში რობერტ სტურუასთან დაკავშირებით და მე თქვენ გეტყვით პირდაპირ. რობერტ სტურუა თქვენ მე შეგნებულად გითხარით, რომ კარგად დაიმახსოვრეთ მისი გამოსდილია. დიახ. საოკუპაციო ადმინისტრაციას, ხო, საოკუპაციო ადმინისტრაცია ედუარდ შევარდნაძის, რომელიც იყო. გახსოვთ, როგორ აგინებდა იშა სააკაშვილი?
Ավսոտ մաշին մետք են պրես պրեմիերշի գավակ էթե ստատիա, մաշին ջերկի դեորի աթաս ոտխշի, ու դեսաց սենի աղմավլուբիս է մաշի իղոդա, մաշին դավց էրեմ է, ռոգոր ռիստույս մոյխանա, միշա Սարակաշվիլի էդվար չևարդնած է Да, мені стандартно вчили, бо тільки як ми самі пункти. Так, так, ми дозвір вас робити, ми самі пункти. Марто, я ті пункти гану хилда, джобіят, еліторію, господа Наргадаві деда. Ерахан, стору вас саке чехет, чоен давде, там ми стандартно вчили, бо сапасу хугада цема, інтернет чи арис, асети сахан цо дебіт. Бурцолла, вебхист хаосаніс, автори, що тару ставилис, ціна амде. Ехла метру ташуашія Роберт Турва. Роберт Турва моріатас отхцелс, და სამშიც და მე 2007-ში ასავალ და ასავალმა გამოაქვეყნა მან შეურაცხყოფა მიაყენა შოთა რუსთაველს. ახლა მე კი სა როგორ და მან უწოდა იდიოტიზმი და აი ეს გადაცემაში მაგდა რა არ გამეორდები მე არც მეგონა ამ თემაზე ჩვენ არ გვექნებოდა დღეს საუბარი თორე მოგიტანდით გასეს და ამან არ არც მე არ ფიქრობდი უბრალოდ რა ხარ ამიტომ მე არ შემიძლია ეგ უპასუხოდ დავტოვო ეს იმიტომ რომ საკმაოდ ამ თემაზე ძალიან ძიმე დებატები იყო ამ თემასთან დაკავშირებით იქამდეც კი მივიდა რომ ობიექტივის ეთერში შემოგვივარდა მისი დამფუძნებელი და იქ გითხრა ჩვენ ისეთი რა გეთქვა ჩვენ ვიღაცას ვაგინებდა ვლანძღავთ. როდესაც ჩვენ არავის არ ვლანძღავდით, მე დოკუმენტი მქონდა რობერტ სტურვას მიერ. იქნებ შემდეგ ეთერში მოიტანოთ ეს დოკუმენტები. კი ბატონო, სადაც მან შეურაცხყოფა მიაყენა შოთა რუსთაველს და ვეფხვის ტყაოსან საერთოდ და როგორ შეიძლება შოთა რუსთაველის თეატრის ხელმძღვანელი იყო, ვინც შოთა რუსთაველის არ გესმის და ვეფხვის ტყაოსანი არ გიყვარს. ეს მოხდა ჩანაცვლება მიდის ქალბატონო. აი აქ იქ სომეხი რო უწოდა მას, კი, მე მეტად იქ ხომ ჰობიური არაფერი არ უთქვია. მარა მე შეგახსენებთ ასევე მის მიერ გამოთქმულ და ბრალდებას ქართველიანის წინამდებ, რომელიც მან შიმონ პერესთან გააკეთა რობერტ სტურვამ. როდესაც ის შეხვდა, მან ქართველებს უწოდა ანტისემიტები. ეს ახლა ხანს რომ შეხვდა, ხო, აქედან რო წავიდა. მანამდე, ხო, მანამდე, კაცო, ამის გაზეთისმა ყველაფერი მაგ და და რატო იცი თურმე? თურმე იქ რატო იქ რაზეა საუბარი, როდესაც ამბობს რომ შიმონ პერესი აქებს ქართველებს და იძახის რომ აი მე რომ მომდი სხვადასხვა ქვეყნიდანო ებრაელებიო იძახიან რომ აი გვდევნი და აქად და მე ამაყევარ როდესაც საქართველოდან მოდიან და მეუბნებიან აი ჩვენ ისე გვიყვარს რომ იქაც კი დაბრუნება გვეხარია და რობერტ სტურვა იქ პასუხს აძლევს და იძახის რომ არა ბატონო კი ეს მართალიც არისო და მართალიც არის იმიტომ რომ ქართველებიო ებრაელებს უფლებას არ აძლევენო მეწაღისა და ვაჭრის იქი წავიდნენო გამიგე და ამ დროს ქართველ ერსო აკლიაო ებრაული ერის კულტურაო ვიცით რა იგულისმა ის რომ ქართველი ერი თვითმყოფადი ერი როა და ქართველურად რო იზრდება შოთა რუსთაველით რო იზრდება ვეფხვის ტყაოსანით რო იზრდება ეს არ უნდა და თქვენ ფიქრობთ რომ საქართველოს არაპატია და იმიტომ არა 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 ე თამაშია რას ქვია არაპატია ვისაც არ პატიობონ როგორ ჯერ ეს ერთი 2004 წელში და 7-ის გაზეთში მოგიდან იქ წელს რომ რობერტ სტურვა ჯერ კიდე მაშინ მიდიოდა თეატრიდან ჩემოკარგებო მაშინ მიდიოდა მაშინ გააკეთა მან განცხადა უნდა წასულიყო ეს არის თამაში უყურეთ აქ მესამე ვისა და ვის შორის ვისა და ვის შორის იყო სააკაშვილი და შევარდნაძე რო ებძოდნენ ბჭყალებში ერთმანეთს ჩანაცვლებისთვის ჩასანაცვლებლად ვერ ხედავ კონკრეტულად მიხედავთ იგივე ხო ეს სომხების თემის ამოგდება ბატონ აიგერ მე წავიკითხე ერთ-ერთი მღვდლის ინტერვიუ ნაწილი თქვენ რო წამაკითხეთ დაბაშიძის იქ საუბარია რომ ეკლესიამ მანამდე იცოდა ეს მე შევეხებით ალბათ ამ მოკლედ გეტყვი მანამდე იცოდა აი ამ შეთანხმების შესახებ დიახ ჩვენ რო გამოაქვეყნეთ 2005 წელს მე ვესტრებოდი როდესაც ხო ისიხანიანმა საქართველოს ეკლესიას მოსთხოვა 600 ეკლესია რომელიც ჟურნალსაც მოგიტან გაჩვენეთ იქ არის გამოგვეყნებული და იქ არის კანონის მიღებაზე იქ წერია რომ კანონის მიღებას 2005-ში ითხოვდა ეს ახალი არაფერი არ ყოფილა ჩანაცვლების პროცესი უკვე მიშა ხوار დარჩება უსაზღვროდ ბჭყალებში იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული დემოკრატია არ ფიქრობ მოვიდო და მოვა მიშა არა არა ბატონო რობერტ სტურვა მარტო ხوار არის არა ეს არის ის ძალები ვინც რობერტ სტურვას უკან შემოუნდა შემოიკრიბონ შემოიკრიბონ იგივე მიშას გუნდიდან და ამ დროს რა ხდება იცი არასტორი კუთხით მიდის ორივე მხრივ დარტყმები მხილებები მხილება კი არ მიდის არც იმის და არც ამისგან მიდის ურთიერთ ლანძღვები
თუმცა და ხალხი დააბნიეს. აი ზუსტად ხალხი რო იქნეს დააბნეული, ის ქვედა პალატის წარმომადგენლები, რო ვერ მოვიდნენ აზე რა ხდება. ერთი უდგას ამ ერერა, კი ბატონო, იმიტომ თქვი რომ მე რო სომეხი ვარ, ამის სირცხვილი კი არ არის. და თუნდაც სომეხიც რომ იყოს ამ ქვეყნის უფროსი, არც ამის წინააღმდეგი ვარ. კიდე გეუბნები და თქო. თუ ის გააკეთებს სახელმწიფო საქმეს, ქართულ საქმეს, გაიგეთ? ის კი არ უნდა ეთქვა რობერტ პურვას, ის კი არ უნდა ეთქვა ჩემო კარგო, ის სომეხი როა, რატომ მალავს? არავის არ მას ყველა მიწოდა. პირველად გავიგეთ? არა, პირველად მე მაგით გავაკეთე შეცამალი. მეთანაც გინახია, სხვაგანაც გინახია ჩემო კარგებ, მაგრამ რობერტ პურვას ხმა მე არც არ გამიგია, როდესაც იყო მიტინგების დარბევები, დახვრეტები, მისი მართალი სიტყვა არავის არ გაუგია. მანამდე იგივე 2007-ში, როდესაც მიტინგის რა უყო რა, ხმა რა მოუღია რობერტ პურვას 2009-ში, 2010-ში, 11-ში? მისი ხმა გაგიგიათ სადმე ხალხო? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რობერტ პურვას შეგნებულად შეუქმნეს ბიჯი? არა, არა, გეტყვით ახლა. ეკლესია ორი თემა, რომელიც იყო ხო უნდა გადაფარულიყო სხვა თემით, ხალხო? დიახ. აი ეს თემა უკვე როგორც კი რობერტზე დაიწყო, ეს ეკლესიის სინოდის თემა გადაიფარა რობერტი. ეგ ერთი. ეს დიახ. ამიტომ მოდი აჯერ აი ამ თემას გადავიდე ტერიტორიულ და იმ თემას მე შევეხოთ სხვა. კი ბატონო, თქვენ გინდოდათ ამასთან დაკავშირებით რაიმე თემა, მაშინ ორი ოდესი იყო და მარტო გადაფარვაზე არ არის აქ ლაპარაკი. აბსოლუტურად დისკრედიტირებულია დღეს ვითომ რაც ოპოზიცია ყავს. დიახ. ფაქტიურად ოპოზიცია არ არსებობს და მე თქვენ გეტყვით, მე ნებისმიერ ხელისუფალს ურჩევნია რომ ყავდეს ისეთი ოპოზიცია რომელსაც მართავს. კი მართავს ამ ოპოზიციას, მაგრამ ხალხი მიხვდა რომ ეს ოპოზიცია არ არის. ხომ უნდა შეიქმნას ახალი? ბატონო, ხალხი ჯერა შალვანათელაშვილის. არა? ჯერა ზუსტად ერთ და იგივე რაოდენობა ხალხს და ის რაოდენობას თანთან კლებულობს, იმიტომ რომ საკმაოდ ხანდახან შესული ხალხი არის. რეკლამა გამომივიდა შალვანათელაშვილის. ხანდახან და თანდათან ძალიან ხანში შესული კონტინგენტი ყავს უმეტესობა და ეს ხალხი ბოლო-ბოლო ბუნების კანონის სრულდება და კლებულობენ და მე არ ამგონია რომ ახალი თაობებით და ახალი სისხლით ივსებოდეს შალვანათელაშვილის ეს ჩამყაყებული მე ვიტყვი რა, მოდიდან გამოსული ესეთი ოპოზიცია, ეგ არ არის ოპოზიცია. ის არ არის ოპოზიციონერი, რომელიც მოიგებს არჩევნებს, თბილისის არჩევნებს და ადგება და აჩუქებს თავის პოლიტიკურ მოწინააღმდეგეს. ის არ არის ოპოზიციონერი, რომელიც მოიგებს, რომელიც რომ ხედავს, რომ თავისი პოლიტიკური ოპონენტი აგებს არჩევნებს, ადგება და თავის ხმებს აჩუქებს, გამიგეთ? ეგ არ არის. ცოტა სხვა რაღაცას გასაგებია. ამაზე ორი ოდესი თქვი და ხო და ზუსტად მაგას ვიზახი. ახალი ოპოზიციური რაღაცა ტალღა უნდათ რომ დაიწყონ ისევ ნაციონალური მოძრაობიდან. გესმით რას ვამბობ? ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ვარსიმაშვილის გაზდილია და გახსოვთ ვარსიმაშვილის? არა, ვარსიმაშვილი არის ტურუას. ხო, ხო, მაგით ხარ, გაზდილია და გახსოვთ მისი გაზდილიმის მიერ გაკეთებული დადგმები და ფინოები, გახსოვთ? ის სატანისტური რაღაცები იყო, გახსოვთ? და ყველა ის რაც იგმება. კი, რა თქმა უნდა, მე გინახიათ კრიტიკა რობერტ ტურუასგან მის მიმართ. გაუკრიტიკები რა ვარ? აა ხო, ესე იგი ეს მაგიტო ესენი სცენარს წერენ ხალბატონო ჩვენს მოსატყუებლად, მაგრამ ქართველიერი არ არის იმ დონის ბრიყვი რომ ეხლა რობერტ პურვა მოატყუოს, იმიტომ რომ ყოველას აქვს თავის წარსული. ვინც ყოლა ჩვენ წარსულიდან გვაქვს სისხლიც, წარმომავლობაც და ეროვნებაც, ხო? ანუ თქვენ ფიქრობთ, წარსულიდან ჩვენ რობერტ პურვა ეხლა ვიღაცას რომ უნდა, ასე ვთქვათ, გმირად გვიჩვენოს და წარმოგვიდგინოს. არ არის. კი, თავარი რა იყო? გადაეფარათ ეკლესიის საკითხი. მანამდე ვინ გადავკ გახსოვთ იმ ეკლესიის საკ რახანები შევეხეთ, მოკლედ მაინც ვთქვათ რომ ეკლესიის საკითხი ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენ ახლაც აფხაზეთსა და სამაჩაბლოზე უნდა ვილაპარაკოთ. ხო, და ტერიტორიაზე ეს ჯობია, ამიტომ ყველაფერი ხდება გადასაფარად. ესე იგი გამოვიტანეთ დასკვნა, ეს არ არის ჩემი შეხედულება, ეს არის თქვენგან, მე ასეთი დასკვნა გამოვიტანე, რომ ის რომ რობერტ პურვას შეუქმნეს იმიჯი მამულიშვილობისა, სინამდვილეში ის ქართველი მამულიშვილი დიდად ვერ არის, ხო? შოთარუსთავას როდესაც გასაგებია, იმიტომ რომ საზოგადოებაში იდიოტის ეძახი შოთარუსთავას და ის ეძახის ბავშვობაში მე ვერ გავიგეო.
ცოტა რუსთაველიო და მერეც რო წავიკითხეო, მერეც ვერ გავიგეოთ ახლა. ძალიან დეტალურად გვაქვს ამაზე პასუხი გაცემული, სათანხევრიანი გადაცემა გვიდებს თავისი დოკუმენტების მასალა. მაგრამ რადგან ჩვენს გადაცემაშიაც ის რო ანტიეროვნულია ახლა რობერტ სტურვა ეს გამოჩნდა 20 წლის განმავლობაში და მისი ეროვნული პოზიცია ხალხო, მე თქვენ წამიკითხეთ და მაჩვენეთ როდისმე. გასაგებია ამაზე მარტო თეატრის არნიშნავს კაი ფეხბურთელი ხარ, კაი რეჟისორი ხარ, არნიშნავს კაი მამულიშვილი ხარ. ამიტომ ქვია ამას, კაცო, ქართულ მამულიშვილს და 19 არის. გასაგებია. და არა, სპეციალისტა, სპეციალისტობა ერთი საკითხია. კაი ფეხბურთელობა, კაი ფეხბურთელობა, მაგრამ კაი ფეხბურთელი არნიშნავს, რომ კაი მამულიშვილი ხარ, კაი რეჟისორი ხარ, კი ბატონო, არ ვეკამათები. ხარ ამ საქმეში, მაგრამ მამულიშვილი არა ხარ. არც ერთის, არც ქართველის, არც იმის, იმიტომ რომ თუ რახან დაიწყო ხეშადრო თქვა. თუ რუსტურმამ დაიწყო სიტყვაზე ამხრივ საოკუპაციო ადმინისტრაციის შეტევა, რატო გაჩერდი, გაგრძელე? გაგრძელე, ძმაო და ჩადეკი თავში თუ გინდა დგომა, მაგრამ ეს იყო როგორი ცი ყველა იხთის გადასახადს. გასაგებია. და გადაიხადა ამან თავისი გადასახადი იმ კეთილდღეობის გამო, რასაც ის ჩადიოდა თორე ზვიად გამსახურდა რა გაკეთე. ეს ერთ მაგალითს გეტყვით, რომელსაც ყველაფერს რა ჩვენ ბრალდება წაუდგინეთ მათ. ზვიად გამსახურდიას მან უწოდა დიქტატორი ფინეთში რო წავიდა და თქვა რომ უკან დაუბრუნდე, არ დაუბრუნდე ვინო დიქტატურა და ამ დროს მას სამწლიანი კონტრაქტი ყოდა გაფორმებული უკვე იქ შემოკარგებული, იქა ორმა ჟურნალისტებმა ახილეს. აი ესე იზამდე ახლა რატო არ ყვირის თელ სოფლიოში და რატო არ გაიძახის რომ მე სააკაშვილი ეს დიქტატორი მდევნის და ასე შემდეგ ასე სადა დინახია თქვენ? სადღაც პატარა იმაში რომ შემოიფარგლება ორი სიტყვით? მის მიერ დაწყებული ანტი საოკუპაციო ადმინისტრაციის სეულ ასადმე გამოსულა დასაცავად ის რაც ხდება დღეს უკანონობები ქართულ ენასთან დაკავშირებით და სხვა ენასთან. ამაზე ჩვენც საქმე ძალდედამშილ შორის ჩაგდებული მართვალივით არის მისი ეს გამოხდომა. გასაგებია. მე მინდა ბატონ რობერტ სტურუას მიმართო აქედან ჩვენი სტუდიიდან, რომ ის აუცილებლად ნახავს დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ამას რო განვათავსებთ ინტერნეტში, ამ გადაცემას მიეცა მუდმივი სახე და დამკვიდრდა ეს ჩვენი გადაცემა გვისმენთ ხელისუფლება და სრულიად გულწრფელად. ბატონ რობერტ, რადგან აი აქ ითქვა აი ამის შესახებ და სადაო საკითხი გახდა თქვენი ეგრეთ წოდებული მამულიშვილობის თუ თქვენი ღირსების საკითხი, ცოტა სადაო საკითხად წარმოჩინდა, იგნებ თქვენ გამოგვეხმაუროთ იგივე Facebook-ზე, დადოთ თქვენი კომენტარი ან მოგწეროთ რაიმე წერილი იგივე Facebook-ის მეშვეობით, ან სულ მალე აღდგება ჩვენი ინტერნეტ საიტი, ინტერნეტ ჟურნალი PressKaukasia.gr და იქ შემოგზანდეთ ან ფორუმზე, ჩვენს ფორუმზე დადოთ PressKaukasia.gr-ის ფორუმზე, ან პირდაპირ მოგწეროთ წერილი და ჩვენ აუცილებლად ამ თქვენს წერილს შემდეგ გადაცემაში წავიკითხავთ, იმიტომ რომ ცოტა არაეთიკური გამოდის, არა ჟურნალისტური ეთიკის ჩარჩოებში გვინდა ჩვენ ჩავწდეთ და ორ მხრივად ვისაუბროთ, არა მარტო ცალკარში ვითამაშოთ. მოდი ახლა ერთ სიტყვას დავუმატებ თუ შეიძლება, რა? მე იმედს გაძლევთ, რომ არანაირი გამოხმაურება მას არ მოყვება, იმიტომ რომ ჩვენ დავდეთ საკმაოდ დიდი მასალა, კიდე გიმეორებ და თქვენს გირჩევთ, თქვენ ეტყობა ნაყურები არ ახართ და ინტერნეტში დევს ეს მასალა, უკვე ინგლისურადაც დავდეთ, სხვათა შორის გუშინ ინგლისურად იქნა ეს წაკითხული, ქართულად სათნახევრიანი გადაცემაა, სადაც არის დეტალურად განხილული ყველაფერი რობერტ სტურუას დაწყებული თავიდან დამთავრებული დღემდე და ყველა პოლიტიკური შეფასება, რის გამოც გააკეთა მან ეს ყველაფერი, ეს ყველაფერია იქ. ამიტომ აქ იქაც კი არ გამოხმაურებულა, იქაც არ გავუკეთებია გამოხმარ, იმიტომ რომ შეუძლებელია შეეწინამდეგო რაც მის მიერ მისი ნაწერები გვა განხილული, ჩვენი კი არა. მე რა უფლება მაქვს ბატონ ზაქარიას ან თქვენ რამე მოგიგონოთ? მე ავიღებ თქვენს ნაწერს და თქვენივე ნაწერითვე, როგორც ახლა ბატონი ზაქარია თავისი ნაწერიდან გამომდინარე მაგ თემაზე ვსაუბრობ ჩვენ და ხო არ მოუგონებ ახლა შენ ეს არ დაგიწერია? აი იცით რა არის, მე კიდევ არ ვაპირებდი ამ კითხვის დასმას, მაგრამ რადგან შევეხეთ აი ამ, მე ვფიქრობ საკმაოდ გლობალურ და საინტერესო საკითხს, იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ რობერტ სტურუას აი ამ საკითხმა გადაფარა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სამშობლოსთვის მნიშვნელოვანი თემა, რასაც მართლმადიდებლური ტაძრების გაყიდვა, გასხვისება სომხებზე და ასე შემდეგ ქვია და მოდით ამ თემას რადგან უნდა შევეხოთ მომავალ გადაცემაში.
მაშინ ვისაუბროთ, მაგრამ ერთი შეკითხვა, ოღონდ აი ესეც მომავალი გადაცემისთვის შევინახოთ მსუყე ლუკმად, იმიტომ რომ ეგება გამოგვეხმაუროს ბატონი რობერტი, თუმცა პატარა ის მინდა გავაკეთოთ, აი ესეთი ინტრიგა კულუარებში ჩემთვის ცნობილი გახდა, თუმცა მე ეჭვი მეპარება, რომ ბატონი რობერტი არის ეროვნებით ებრაელი, რომ ეს მოხდა ებრაელებსა და სომხების დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი რობერტ სტურუას გამოსვლით, როცა მან ამხილა მიხეილ სააკაშვილის სომხობაში. რამდენად მართალია იქნება იცოდეთ კონცეფციის ავტორმა და ორი სიტყვით გეტყვით, ბატონმა ზურაბმა ბძანა. Моди ам ჩვენ თემას ნუ გადაუხებ და ძალიან დიდ პატივს გუდავდებთ იმათ, ხო? თქვა რომ დედამთილსა და ძალშორი ჩაგდებული. არა, მე უბრალოდ მაინტერესებს რამდენად მართალია რობერტ სტურუ ეროვნებით ებრაელია. ეს თვითონ გაარკვია, სტორს გაარკვია. ჩვენ აი ამას კონკრეტულზე ჩვენ კიდე გეუბნები, ჩვენ ებრაელებსაც პატივს ცემთ. რა თქმა უნდა. პირადად არმენებსაც, არა სომხებს, არმენებსაც, იმიტომ რომ თვითონ თავით ასე არმანებს უწოდებენ, არმენებსაც, თათრებსაც, ინგლისელებსაც და ფრანგებსაც და რუსებსაც, ყველას. ყველა ერის პატ მე პირადად პატივიცემ, მაგრამ იმიტომ კი არა რომ მე ეს მინდა არ მინდა, ღმერთმა შექმნა და მე რა უფლება მაქვს ის მათ პატივს არ ვცემდე. მე მათ როგორც კი დავიწყებ სიძულვილს, მე ერის სიძულვილს, მე უკვე თავისთავად ღმერთის წინააღმდეგ მივდივარ, იმიტომ რომ ღმერთმა შექმნა ისინი ესეთად, ეხლა ძაღლი რო არ გიყვარდეს, ესეც არ არის წორი, იმიტომ რომ ძაღლის ღმერთმა შექმნა, კაცო. ძალიან უხეში შედარება აქვს. არა, არა, ხა რატო, კაცო? შედარება სულაც შედარებისთვის არ არის. მე ხო შექმნილი ვარ. იმიტომ ამბობს რომ გიყვარდეს პერი შენიო, ხო? მაგრამ იქ არ ამბობს რომ ეს სხვა თემა, მაგრამ იმიტომ რომ მისი შექმნილია ეს ყველა ცხოველიც ისიც, კაცო, მას ემორჩილებად ეხლა. კი, არ გიყვარს, ხა არ უნდა გძულდეს. შენმა არ გიყვარდეს ლომი, მაგრამ სიძულვილი არის, რომ ღვთის წინა ღმერთიცა გძულს, მაშინ მისი შექმნილია, მე ხوار შემიქმნია ეს. დიახ. ამიტომ ჩვენ ეროვნული, ხო, არ ნიშნავს, რომ სხვა ერის წინაამდეგი ვართ. ჩვენი კონცეფცია, მე როგორც აქ ვნახე, არის ერთი კონცეფცია. დიახ. ბევრი ეროვნული, ასე ვთქვათ, დედამიწაზე ყველა ეროვნული სახელმწიფოები არსებობენ და ქმნიან თავიანთ კულტურებს. რა თქმა უნდა. ზოგა საკაცობრიოსთან მიმართებაში. დიახ. ამათ იდეა მოსპონ ყველა ერი და ერთი ენია, ერთი ეროვნება, რაც ბაბილონში იყო და ამის სიმბოლო სხვათა შორის ეგრეთ წოდებულ გმირთა მოედანზე დადგა მიხეილ სააკაშვილმა. აი იმ ცოტა უხერხული სანამ. არა, ეგ არა, სახა ეს არის ბაბილონის გოდოლი, კაცო. დიახ. ბაბილონ შეხედეთ, თან სარკის გამჭირვალებს ყალებში როგორიც არის პოლიცია. ეს არის ბაბილონის გოდოლი დადგმული შუა ქალაქში, რომელსაც ხმა სარიღებს არავინ. მაგრამ ეგ ხო დაიმსხვრება ადრეთ უკვე. არა, აგრეთოგე მე დღეს რაც არის იმას ვამბობ. ხვალე რა მოხდება? იმაზე მოდი ხვალე ვილაპარაკოთ. კი ბატონო. მაშინ მე ეროვნებასთან დაკავშირები და ეროვნულობასთან დაკავშირები ძალიან ბევრი შეკითხვა გამიჩნდა, მაგრამ ესენი არის შემდეგ აი ამ კონცეფციაში, შემდეგ ნეტარებებში წელია, ყველაფერი აბსოლუტურად მამულზე ხება, ჩვენს ეროვნულობასა და ეროვნებას ხება, ჩვენს მრწამს ხება და ამიტომ მოდით ისე ტერიტორიულ ძალიანობას დავუბრუნდეთ და შემდეგ გადაცემაში მე ვფიქრობ რომ საკმაოდ ინტერესო საუბარი გამოგვივიდა. მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში და იმედი არის რომ მაყურებელი შეგვაფასებს და თავის აზრსაც მოგწევს, თავის შეხედულებასაც, თავის კითხვებსაც Facebook-ის მეშვეობითაც, იმიტომ რომ ეს დაიდება Facebook-ზე. ჩემი Facebook-ი არის ქეთისესიაშვილი, პირდაპირ შემოგზანდებით. ბესო მიქავა, ზაქარია როჭიკაშვილი, ასე სახელებით შეგიძლიათ მოგზებნოთ და ბუნებრივია. მაგრამ ერთს არ აგვაქვს ეგრეთ წოდებული. რა თქმა უნდა. და ძალიან ადვილ და შეგვეხმიანებით. მე ახლა მინდა დავუბრუნდეთ ტერიტორიულ მთლიანობას. მე ვიცი რომ დროს გადავაჭარბეთ, მაგრამ ცოტა ხანს კიდე გაგვიძლებს მაყურებელი. ბატონო ზაქარია, მოდით ახლა თქვენ კითხავთ. აგერ ჩვენთვისაც ცნობილია და ხშირადაც გვესმის ლექსებიდან, სიმღერებიდან, ყველა დანარჩენ ისტორიულ ფაქტებს რომ თავი დავანებოთ, ნიკოფსიიდან და რუბანდამდე საქართველო იყო გადაჭიმული. და მოვიდა 1900 დადგა 1990 წელი, უფრო სწორედ 98 წელი დადგა და არენაზე უცებ ხელახლა ჩვენ ახლა მაშინ შევხედეთ მერაბი ზვიადი მოვიდნენ, აი კონკრეტულად უკვე 98 წლიდან და დავიწყეთ დავით გარეჯაზე
ყოველ შემთხვევაში ეს გამოსვლები დაიწყო დავით გარეჯასთან დაკავშირებით, რომელი და ხუდონხესთან დაკავშირებით და რომელი საკითხებიც დღეს ისევ საშინელ მდგომარეობაშია და რა თქმა უნდა ძალიან დაძაბული სიტუაცია ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ჩვენ მაშინ უკვე ყველამ ერთიანად დავიწყეთ მამაო ჩვენოს ლოცვა, მე ძალიან კარგად მახსოვს და მამაო ჩვენოთი ვიწყებდით დილას, ვამთავრებდით საღამოს და მამაო ჩვენოთი მივდიოდით ეროვნულობისთვის და ტერიტორიებისთვის საბრძოლველად. მაგრამ დღეს მამაო ჩვენოს გვიგრძალავენ. ჩვენ მამაო ჩვენოთი ვაპირებდით ტერიტორიების შემოერთებას და აგერ ზვიადის და მერაბის პოლიტიკით და მასთან ერთად იმ ეროვნული ძალების, იმ ახალგაზრდული გუნდის მეშვეობით დაიწყო აჭარის გაქრისტიანება, აფხაზეთის გაქრისტიანება, ეკლესიების აღდგენა, ცხინვალის რეგიონში ლაზებთან ურთიერთობის დამყარება, ცხინვალის რეგიონის საჩვენოდ, მაშინ ცხინვალის რეგიონი არის სამაჩაბლო, ბოლოს და ბოლოს სამაჩაბლო იწოდებოდა და ჩვენ ეს ძალიან გვიხარო და იმიტომ რომ ქართველებს სამაჩაბლო ვიბრუნდებოდა და ძალიან ბევრი ეროვნული საკითხი წყდებოდა და კეთდებოდა, თუმცა მაშინ როგორც თქვენ თვით რძალდედამთილ შორის შედარება რომ გააკეთეთ მართვალი ჩააგდეს და ბევრმა აი არასწორად გაიგო და არასწორად მიაწოდეს, ან ვისაც ასე აწყობდა არასწორად გაიგო, თავისებურად გაიგო და აქედან დაიწყო ოსების გაქცევა და დააბრალეს ვიადის პოლიტიკამ ეს მოიტანა სინამდვილეში, სულაც არისო ასე. რატო გარბოდნენ? ძალიან ბევრი ოსი დარჩა აქ, ძალიან ბევრი სხვა ეროვნების ადამიანი დარჩა აქ და არც არავინ არ გარბოდა, მაგრამ მეზობლები ხავშეს და უმეტესობა ისა ვიღაცეები გაიქცნენ, იმიტომ რომ მათ ალბათ ასე აწყობდათ და ან ზოგიერთი წამოეგო რაღაცნაირად ანკეს, მაგრამ თავარი მაინც გაკეთდა იმ ეროვნული ხელისუფლების დროს, რომ ტერიტორიების შემოერთება ჩვენ დავიწყეთ იგივე გაქრისტიანებით და ეკლესია მონასტრების აღდგენით. მართლმადიდებლურად მოქცევით, ხო? მართლმადიდებლური ეკლესიების მართლმადიდებლურად მოქცევით. ჯავახეთის შემოbrunება დაიწყო ჩვენთან. სამცხეს შემოbrunება დაიწყო ჩვენთან, იმიტომ რომ აი ეს სამცხე ჯავახეთი ძალიან არაქართული რეგიონები იყო იმ პერიოდში. ასევე ქვემო ქართლის შემოbrunება დაიწყო ჩვენსკენ და იმძლავრა აი ეროვნულმა მუხტმა. მაგრამ დღეს რა ხდება? ზვიადი ჩვენ, მე არა, არც ჩვენ, მაგრამ ვიღაცებს არ მოეწონათ, იმიტომ რომ ქართველი მოვიდა სათავეში, მერაბი მოკლეს, ზურაბ ჭავჭავაძე მოკლეს, ზვიადი მოკლეს. ხო? დაიწყო ტერიტორიების გასხვისება. მაგრამ მე თქვენგან, ბატონო ბესარიონ, ერთი რაღაც ძალიან გამიხარდა. თითქოს პირველად გავიგეო. თქვენ თქვით, რომ ზვიადმა იმ თავითვე დაიწყო, ანუ წინასწარ გააკეთა ეს, რომ თუ რამე მე მარტივად ვიტყვი ძალიან, რომ ტერიტორია რომელიც გაიყიდება ან სხვა რომელიც ეს იქნება ტყუილი, ანუ ეს ტერიტორია ამ უკანონო ხელისუფლება რომელიც ამ ტერიტორიებს გაასხვისებს არასწორია, ხო, ანუ ის ტერიტორია ჩვენია. რამდენად ჩვენია აფხაზეთი და რამდენად ჩვენია სამაჩაბლო, რომელსაც დღეს დაერქვა აფხაზეთის სახელმწიფო, ავტონომიური სახელმწიფო აღარ უკვე ალბათ დამოუკიდებელი სახელმწიფო, ცხინვალის რეგიონი, სადაც ჩვენ აღარ შეგვესლება, მაგრამ დღეს ჩვენ მარტო გვასმენინებენ იმას, რომ აფხაზეთი ჩვენი ტკივილია და ამ დროს სამაჩაბლოს, ანუ ცხინვალის რეგიონს, ანუ როგორც ესენი ამბობენ, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს, და მე საერთოდ არ ვცნობ სამხრეთ ოსეთს. აღარ არის პანკის საუბარი, იმიტომ რომ თითქოს ჩაგვაყლაპინეს ეგ თემა. აღარ არის ჯავახეთზე საუბარი, თითქოს ჩაგვაყლაპინეს ეს თემა. აღარ არის აი ამებზე, სამცხეზე საუბარი, სადაც ეგრეთ წოდებული თურქი მესხები ისე ჩამოიყვანეს და ჩასვეს იქა და აცხოვრებენ იქ. ქვემო ქართლი აზერბაიჯანელებს მიცეს ისევე და ჯავახეთი სომხებს და სამაჩაბლოზე ხმას აღარ გვაგებინებენ და ამბობენ, რომ საერთოდ მიიჩქმალა ეს თემა, თითქოს აღარ არსებობს აი ეს მხარე. რა ხდება? საწავიდა ეს ტერიტორიები და რა უნდა ვქნათ? კარგით, აი მე ეს ყველა პრობლემა მაპატიე და ძალიან გამიგრძელდა, ეს კითხვაც არ არის უკვე ჩემი მოსაზრების თქმა იყო თითქოს და აი გამაგებინეთ, როგორ უნდა დავიბრუნოთ საქმეში, იცით? სადგა აი რა, მე მგონი გასაგები ბატონი ბესოს ხმის არ იყოს, როგორც კი მოვა სახელმწიფოს სათავეში,
ეროვნული მამული შვილებით დაკომპლექტებული. აი ეცეთ ეგეც აღარ მესმის და მაგაზედაც მე გამეცით პასუხი, რომ როგორც კი მოვა, როდის მოვა. აი ეგეც ჩართეთ ამ კითხვაში, კარგი? როდესაც საოკუპაციო თავობა აღარ იასრულებს. მაშინ როდის არის? მე გეტყვით ერთ რამეს, მე შემდგომ ნეტარებებში, რომელიღაც ნეტარება ზუსტად ფურცელს და გვერდს ვერ გეტყვით, მაგრამ იქ მაქვს მე ესეთი საქართველოს ძლიერება მამული სიყვარულშია, ესა? ნათქვამი მაქვს ის, რომ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან ეს პირველ ნეტარებაშია, მაგრამ ერთი ცოტა შეიძლება ვიტყვი. აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან საფრთხობელას ქმნიან უბრალოდ. საქმე რაშია, იცით გავაკეთე მაგ. ცოტა ხმა მაღლა ბატონო ზაქარია, თორე იქ არის მე. საქმე იმაშია, ჩემო კარგებო, რომ აი საოკუპაციო რეჟიმი მოვიდა შევარდნაძის თამადობით. მე მამული შულს სიტყვებს ვიტყვი უფრო და თუმცა ისინი ატამანები იყვნენ. ხო. მოვიდნენ და შევარდნაძეს შეექმნა საშიშროება, ვაი თუ ვერ შეინარჩუნოს ეს მომენტი და საკმაოდ ხანდაზმულიც იყო, მაგრამ ეროვნული მუხტი მაინც დიდი იყო გამოსვლები. იმდენად დიდი იყო გამოსვლები, რომ არც კი ერიდებოდნენ თავიანთი მეზობლების ავტომატებით და ცხრილვას, გამიგე დიდუბის მეტროსთან ამბავსაც ახსენებდით. პატრიოტული ნიშნით, ხო. ეხლა მოდით ესე ვთქვათ. აქეთკენ წავიყვანთ საუბარი. შევარდნაძე ძალიან არეული, თვითონ აურია ძალიან საქართველო და არეულ საქართველოში ძალიან დიდი შანსი ჰქონდა, რომ დაეკარგა ეს მონაპოვარი. ჯერ არ იყო გაძლიერებული, იყო მხოლოდ და მხოლოდ კიტოვანის გვარდიის ნარჩენებზე დამყარებული მისის და ჯაბა იოსელიანის ხედრიონზე. და პლუსის კორუფციული გარემო, რომელიც ჩამდა კორუფციული გარემო, ვისაც საითკენ უნდა და იქეთკენ ეკაჩებოდა. ძალიან გაჭირდებოდა ამის დალაგება, რომ არა რეალური საფრთხე საქართველოსთვის, რომელიც გადაფარავდა შევარდნაძის და შევარდნაძეს 11 სექტემბრის არჩევნებს. და ახლა პლუს ამას დაუკვირდით, როგორც კი საომარ სიტუაციაში შევიდოდა საქართველო. მაშინ ყველანაირი არჩევნები წდებოდა. უნდა შემწდარიყო და რაც ყავდა იმ დღეს თავარსარდალი საქართველოს, იმ თავარსარდალს უნდა ეწარმოებია ეს ყველაფერი. თავარსარდალი შევარდნაძე იყო. აი ამიტომ შევიდნენ აფხაზეთში. დიახ. ამიტომ შეგრიალდა კიტოვანი. ამიგეთ? სხვათაშორის იმ მომენტში როდესაც შედიოდა, სულაც არ უნდოდა კიტოვანში შესვლა, ძალით გააგდეს და რატო გააგდეს, იცით ძალით და რატო არ უნდოდა შესვლა, იმიტომ რომ ძალიან ძიმეთ იყო იმ მომენტში ავად, ისეთი უხერხული დაავადება ჰქონდა იმ მომენტში გამწავებული, გამიგეთ, რომ ცოტა ხანი მაცალეთ ერთი კვირაო და ერთ კვირას ვერ მოიცდითო. კი. არ შეიძლება სასწრაფოდ ეხლა ამოიცი შენ პამპერსი და სასწრაფოდ წადიო. ხო, ესე იყო. ხო. აი ესე მოხდა შესვლა იქ. გაჩნდა უცბად საქართველოს მოსახლეობას, პატრიოტებს გაუჩნდათ ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვის საშიშროება. დი. ამიტომ ბერი და ერი ოპოზიცია თუ პოზიცია? შევარდნაძეს აღარაფერს აღარ ეუბნება და შევარდნაძე იმყარებს პოზიციებს. აფხაზეთში შევიდა რუსეთის საოკუპაციო ჯარი. ეხლა მე თქვენ გეტყვით. რუსეთის საოკუპაციო ჯარი შევიდა კი აფხაზეთში. იქნებ საქართველოს საოკუპაციო, რომელიც ის ჯარი შევიდა, რომელმაც ჯერ საქართველო მოახდინა, საქართველოს ოკუპაცია მოახდინა და იმ ჯარით საქართველოს ახლა აფხაზეთის ოკუპაცია გადაწყვიტა. ხდებით რას გეუბნებით? ამის ვიდეო მასალებიც არის, ბატონო. სადაც რუსი ჯარი მონაწილეობს აფხაზეთის შესვლაზე. იქნებ რუსეთის არმიამ ოკუპაციის, ქართული ოკუპაციისგან გადაარჩინა აფხაზეთი. გესმით რას ვამბობ? კარგად გამიგეთ, საქართველო კი არ ახდენდა ოკუპაციას, თვითონ საქართველოს საოკუპაციო ძალები, რომელმა საქართველოში შემოსულმა საოკუპაციო ძალებმა მოახდინა აფხაზეთის ოკუპაციაც უნდოდა გაეკეთებინა, ვერ მოახდინა, ძალიანაც კარგი. ხვდებით რას ვამბობ? კი. ამითი აფხაზეთი დაცული იქნა იმ ხრივ, რომ 20 წლიანი გარყვნა ეროვნული თვითშეგნების აფხაზეთში არ ხდება. მე მისას ვესალმები ამას. ტერიტორიის გაყიდვა არ ხდება. ტერიტორიას არ ყიდიან.
აფხაზეთია. აფხაზეთია და ელოდება იმ ბედნიერ დღეს, როდესაც მართლა ქართული მთავრობა მოვა საქართველოში და აფხაზეთი მოვა. თქვენ ასე ფიქრობთ, რომ აფხაზეთი ელოდება იმ ბედნიერ დღეს? აუცილებლად და რატო? ამას მე ისტორიულ ექსკურსს ჩაგიტარებთ, უბრალოდ პატარას სულ რაღაც ინტერნეტშიც ნახეთ, გაცოდო კიდე და სულ რაღაც დაელაპარაკეთ აფხაზებს. სულ რაღაც 21 საუკუნით გადავიდეთ უკან. დიახ. ჩემო კარგო ადამიანებო, როდესაც მოხდა ქუ ცხეთის მთავრის შვილის გარშემო გაერთიანება საქართველოს, პირველ გაერთიანებულ საქართველოს მეფე ფარნავაზი იყო. ვინ იყო მისი ბიძა? ქუჯი ვინ იყო? ვისით მოხდა საქართველოს გაერთიანება? აფხაზების დახმარებით? ამიტომ იწება ხო აფხაზეთიდან საქართველოს. როგორ შეიძლება არიბჭია საქართველოს? არაი კარიბჭია საქართველოს. ზუსტად ესევე აფხაზეთიდან გაერთიანდება საქართველოს. ოღონდ საოკუპაციო ძალები გავიდეს აქედან. და როდის უნდა გავიდეს? როდის გავიდეთ მე ახლა რეცეპტს ნუ მომთხოვთ. მე უფრო მეცაც გეტყვით. აი რა შეიძლება? და ვისი მეშვეობით რანაირად უნდა მოხდეს? აი ამ მოდი ეს ცოტა ხანი დავდოთ ესე და ახლა გეტყვით სამაჩაბლოზე მოკლედ. ხო. იმიტომ რომ დროც აღარ ყო. კი, კი. სამაჩაბლო. არა, ჩვენ ამ თემას სამაჩაბლოზე. უკაცრავად ბატონ ზაქარია, მე უკვე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთ თემას ალბათ ორ გადაცემას მივუძღვნით, იმიტომ რომ ეს ძალიან გლობალური და ძალიან საინტერესო საკითხია. სამაჩაბლოს რა შეიძლება? დიახ, სამაჩაბლოს. ისე სხვაშორის ის სამაჩაბლო არ არის, ის არის ზემო ქართლი. არა, გასაგებია, მაგრამ ჩვენთვის სამაჩაბლო. ა, ნუ სამაჩაბლო მაჩაბელი იყო იქ თავადი თუ არა, ის ზემო ქართლი იყო გასაგებია. ზემო ქართლი ქვია იმ ადგილს, გამიგეთ? არსებობს შიდა ქართლი, შიდა ქართლი, ზემო ქართლი. ქვემო ქართლი არსებობს და ზემო ქართლი არსებობს, დიახ. ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს. სხვათაშორის კომუნისტების მოსვლის დღიდან დიახ. დაიწყეს ძალიან სერიოზული ფიქრი ჩრდილოეთ ოსეთზე, ასაც ქვია, ისინი ამტკიცებდნენ, რომ ჩვენ ქართველური ტომები ვართ და ჩვენ გვინდა საქართველოს შეუერთდეთ. გახსოვთ ეს? ხო. იყო წერილიც გააკეთეს მათ. მე რამაში ცუდი რა იყო? მოხედეთ, ზუსტად მაგაზია, რომ აფხაზეთში რუსეთი რომ შევიდა, ხო, მოხდა ერთგვარი ესეთი გარიგება. მე სულ მექნება ის ყოზირი ხელში, ჩვენ მთავრობას გაურიგდა, რომ თქვენ როგორც კი საფრთხეში შეგექნებათ, მე აქ აუფუთფუთდები უცბად და თქვენ პრობლემები მოგეხსნებათ მათ. ოღონდ საერთოდ დამანებეთ სამხრეთ ოსეთში. სამხრეთ ოსეთის პრობლემა ცოტა რთულად არის. ცოტა რთულად არის, ვიდრე აფხაზეთის, აფხაზეთის უკეთესად. მე ესე მესახე. და თქვენ ასე თქვა, მე შეხლავე, აუცილებელია. ეხლა მე დავუმატო ბატონ ზაქარიას ნათქვამს, ორი უდე სიტყვა. პირველს ყოველსა თქვენ გახსოვთ, როდის დაიწყო აფხაზეთში ომი? რა თქმა უნდა, მაგას რა დამავიწყებს 92 წლის 14 აგვისტოს. აგვისტოს. არჩევნები როდის ჩაატარა ეგრეთ წოდებული შევარდნაძემ? 95 სექტემბერს. 95 წელს, ხო? არა, კაცო, 12 წელს. ა, 95 სექტემბრის პირველი ეგრეთ წოდებული არჩევნები. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ შევარდნაძეს, რომ ჩაეტარები არჩევნები აი ამ ეგრეთ წოდებული ომის გარეშე. რას მიიღებთ? ის ხო, მაშინ რა იყო დაპირისპირება იყო, ასე ვთქვათ, ჭყალებში ორ ბანაკს შორის, რომელიც ორივე გამოდიოდა პატრიოტული ნიშნით. კი. გამიგე? მაინც ასე ვთქვათ, იქ პატრიოტული ძალები იყვნენ, ხო, ასე ვთქვათ. ეს 30000 ახალგაზრდა, რომელიც ჩაიხოცა, შესტენილი იყო, არ იყო, ის ქართველები იყვნენ, ხო ეგრეა? და განსაკუთრებული იყო ზვიადისტებსა და მხედრიონელებს. აი ის ახალგაზრდებზე რომ ამბობდა ბატონი ზაქარიის ახალგაზრდა ნაწილი, რომელიც მოდიოდა პატრიოტულად, ძველიდან წამოსული პატრიოტი იყო, ორივე პატრიოტები იყვნენ. და ძალიან საშიში საოკუპაციო. საშიში, იმიტომ რომ შევარდნაძე საოკუპაციო ადმინისტრაციას კიდევ ხვდებოდნენ, რომ ადმინისტრაცია იყო საოკუპაციო, მაგრამ მას არ მისცემდნენ საშუალებას ანტიერონული ის განხორციელებას. ამიტომ ის ომში უნდა ჩაეთრია და ომში უნდა ფიზიკურად ამოეჟუჟა. პლუს საშიში იყო ის პატრიოტული ძალა მხედრიონის, იმიტომ ისინი არ ზემოვიდოდნენ. პლუს სადგინახია თქვენ ომის დროს არჩევნები ჩატარება, მაგრამ ომის დროს ჩატარება არჩევნების გაყალბება იყო ძალიან ადვილი. იმიტომ რომ არჩევნები ჩაატარა ავტომატმა.
სამხედრო ძალა, ხო ეგრეა? ამიტომ იყო ეს აუცილებელი ეს ომი. ამიტომ იყო პერმანენტულად ომი როიწყებოდა, როგორც კი რამე შევარდნაძეს გაუჭირდებოდა, იმ წუთას ომი იწყებოდა. ამიტომ მე ძალიან მოკლედ მინდა ტერიტორიასთან დაკავშირებით გითხრათ. აი სამედიცინო ენაზე ხალხო, ხო? სანამ ფეხს არ მოგაჭრიან, ხო, ჯერ გაჭრიან ფეხს, ნენელა გიწებენ. პირდაპირ გულთან რომ მოსულიყო, ხალხი ნახავდა რომ პირდაპირ გულს ეძგერნენ და ეს ხალხი პატრიოტი დაიცავდა მას. ამის გამო მოხდა ნელ-ნელა ტერიტორიის ჩამოჭრა, რომ ასტკიო და სხვა ნაწილი ადამიანს. ეხლა უყურე, რა დროს ეგ არის, უყურე ადგი ჩამოგვაჭრეს, მერე ეს, მერე ის, მერე 80 იმაში თვითონ გაუფორმა, იმიტომ რომ იმპერია ხედავდა რომ საქართველო, მე მინდა ეხლა მთავარი ვთქვა, საქართველოს ჰქონდა ძალიან დიდი იარაღი. ეს იყო ზვიად გამსახურდია საქართველოს სულიერი მისია. და რაში მდგომარეობდა ეს? საქართველოს სულიერი მისია მდგომარეობდა იმაში, რომ ქართველი ერი უნდა ყოფილიყო სიყვარულის გამავრცელებელი მსოფლიოსი. სხვა არამის არა, არც ბომბის, არც ატომის, არც შოვინიზმის, არც ფაშიზმის, არც სიონიზმის, არც არაბლიზმის. ერთადერთის, რომ მას ჰქონდა პრეტენზია, რომ ქართველ ერს ჰქონდა სიყვარულის იდეა და ეს სიყვარული მას უნდა გემთელ მსოფლიოში, თელ მსოფლიოს, რომელიც იყო უკვე როგორიცი ანტიადამიანური, ანტიხალხური, საერთოდ ყველას მარდა დღეს აშკარად ჩანს რაც ხდება გინდ ერაყში, გინდ ეგვიპტეში, სადაც გინდა თუ ლიბიაში, სადაც გინდა აშკარად ჩანს რაც ხდება. ამიტომ ეს იყო საშიში, ამიტომ ქართველი ერი გახდა სხვა ერებისთვის, არაერონული ხალხისთვის საში, იმიტომ რომ ეს ერებიც ასე ვთქვათ, კაი გაგები დაავამტყოფდებოდნენ სიყვარული თავისი ერის მიმართ. რუსი რუსი ერის მიმართ, თუ ქართველს უყვარს თავისი ერი, რატო არ უნდა უყვარდეს სომეხს და რუსს? ისიც დაიწყებდა ქართველი ერის, იმიტომ რომ ის ეგრეთ წოდებულ გლობალურიზაცია საწინააღმდეგო ფორმულა მოქცა ზვიად გამსახურდიამ. ამის გამო ეს ერი ისეთი უნდა გამხდარიყო, ისეთი ცუდი კვლელი სახელი, რომ ის ებრძვის გახსოვთ ყარყარეში მარა განაცხადა: „იაუნიშტოჟუ ვეს აფხაზკი ნაროდ“. ეს თელ მსოფლიოს აჩვენეს. ნახე, ეგენი სიყვარულს კი არა ხალხო, სიძულვილს აჩვენებს. ეს ხალხი როგორ შეიძლება სიყვარულის გამავრცელებელი იყოს? ამიტომ პირდაპირი იარაღი. დღესაც კი ახლა გუშინ უყურებ ნაირა გელაშვილს, ასე როგორ თქვა ქალზე ესეთი სიტყვა, თორე მართლა ნაძირალა ადამიანს, რომელმაც დაიწყო 9 აპრილის შემსრულებლების გამართლება და ვინც კი პირდაპირ და ვინც დაიხოცა და ვინც ასე ვთქვათ 9 აპრილი მოაწყო ბრჭყალებში, ჯერ ერთი მე მინდა მას უთხრა, 9 აპრილი 4 აპრილს ზვიად გამსახურდიას არ დაუწყია, 4 აპრილს დაიწყო ჭანტურიამ აფხაზეთის და საკითხთან დაკავშირებით, გამიგე, ავტონომიის გაუქმებით და ზვიად გამსახურდია მის შეცვალა და თქვა: „არა აფხაზეთი, არა ფეშუაში არა ვართ, ჩვენ ვითხოვთ საბჭოთა იმპერიიდან გამოსვლას“. და ეს ნაძირალა ქალი ამბობს, როგორ გაბედაო, აბა რა გინდოდა ბატონო, იმპერიაში ყოფნა? და მამარდაშვილი მოყავს, მამარდაშვილი, რომელიც მე ინტერნეტში დავდე ქალბატონ მაანა არჩვაძეს მიერ ჩაწერილი საქართველოს უახლეს ისტორიაში 392 ოთახი, სადაც გარბაჩოვი და მამარდაშვილი როგორ ადგენდნენ საქართველოს ოკუპაციის გეგმებს. ეს სტატია გამოქვეყნდა იგდევს. ასევე იყო მამარდაშვილი მონაწილე რუმინეთის, ბულგარეთის, წაგზავნილი აგენტი იყო, საბჭოთა აგენტი იყო იქ, რომელიც ებრძოდა იქაურ ეროვნულ მოძრაობებს და იქ ჩაახშო და ყოფა უტირა ბოდიში ამ სიტყვაზე. და ეს ადამიანი აქ, მაგრამ იმან ვერ შეძლო, იმიტომ რომ აქ იმხელა ეროვნული მუხტი დახვდა, ვერაფერი ვერ შეძლო. აი ის მოკვდა. და რომ მოკვდა, შევარდნაძემ განიზრახა ზუსტად აი ამ ქართველი სულის ჩაკვლა, მაგრამ ამ ჩაკვლას რამოდენიმე ეტაპი მისდიოდა. ესე ვთქვა, ჯერ ჩამოჭრა ან ხელი ფეხის ტერიტორიების, მერე უკვე თვითონ რომ ვერძლებდა და წრომანებანაც ასე ვთქვათ უწია, მან მოიყვანა ჩანაცვლება სააკაშვილი, რომლის ხელითაც უნდა მოხდარიყო მთავარი, აი ამის კი მანამდე არ გვეუბნებოდეს, მოჭრილია, მოგვაწეს, მაგრამ გვეუბნე მოჭრილი არ არის, იქვე დგას და ახალს მიგაკერებთ, კაცო იმით განზედებს და ცოტახანში მიგაკერებთ. გახსოვთ თქვენ ეგრეთ წოდებული აფხაზეთის იმედის და 1000 რაღაცები, ხო? ამიტომ მოხდა ეს ბლეფი.
უკვე ცოტა ხანში ხედავთ უკვე სუბელიანის და სხვების ასე ვთქვათ ორგანიზაცია როგორ ებრძვის ტოლვილებს. კი. ისე ებრძვის როგორც იქ ებრძოდნენ. კი. ხო? ის მკვლელები რასაც აბა რა უნდა თამათ რასაც იქ უკეთებდნენ, იმას უკეთებენ ესენიც. მათ შორის რა განსხვავება? იმათაც, იმათ არ გაყარეს, იმათ იძულებული გახდნენ აქეთ გამოეყარათ, თუმცა მე მინდა შევახსენო საზოგადოებას და ასევე უპასუხო ეთმეთებს, რომელმაც ჩაიდინა უდიდესი უზნეო საქციელი. ჯერ კიდე 2008 წელს 12 აგვისტოს გამოდის და მის ლაპარაკობს რომ 12 აგვისტოს, როდესაც მიშა სააკაშვილმა დაიწყო ომი. ესეა, მან დაიწყო ომი და კი არ ახსენებს არც მიშას და არც შევარდნაძეს. ის იძახის რომ საქართველოს უბედურება მაშინ დაიწყო, როდესაც ზვიად გამსახურდიან დაბომბაო აფხაზეთიო. არა, ჩემოკარგებო, ზვიად გამსახურდიან აფხაზეთის ომის წინ და მერეც გააკეთა განცხადება და მოუწოდა აფხაზებს. აფხაზებო და აფხაზეთში მცხოვრებო ქართველებო, რუსებო, ებრაელებო, მოგიწოდეთ დავდგეთ ერთად. და ვიბრძელოთ საქართველოს საოკუპაციო ადმინისტრაციის ედუარდ შევარდნაძის ხუნტის წინააღმდეგ. თუ არა და უსმენთ კარგად? აფხაზეთის ტერიტორიაზე მოხდება ქართველებისა და აფხაზების გენოციდი. ესეც მოხდა. მაგრამ აი ეს ფორმულა არ აწყობდა ზუსტად რომ ზვიად გამსახურდიან სწორად, ხო? ესეც მოხდა. იქ მოხდა ნამდვილად აფხაზების გენოციდი და ქართველების გენოციდი. გამიგეთ? ამიტომ აი დღესაც არის ზოგიერთი ხალხი გამოდის და იძახის რომ აი ჩვენ ვაღიაროთ აფხაზეთი, ბოდიში მოუხადოთ აფხაზებს. არა ბატონო, აფხაზებთან ბოდიში მოსახდელი კანონ ქართველ ერს არ აქვს. ბოდიში მოსახდელია კი იმ ბრჭყალებში მეომრებს. იმ ადმინისტრაციას, რომელიც ებრძოდა აფხაზებს იქ და არა მარტო აფხაზებს არ ებრძოდა იქ, იქ ჩავიდა იქ ქართველების წინააღმდეგ, იმიტომ რომ იქ მაშინ კანონიერი ხელისუფლების პლაცდარმი იყო. იქ გამოდიოდა გაზეთი აღდგომა, იქიდან გადიოდა ყველა ინფორმაცია და ესეც იყო, რომ იქ ვერ შედიოდა შევარდნაძე, ამიტომ იქ საჭირო იყო და არძინბას არ უნდოდა რომ ქართველების წინაამდე მას იქ ომი დაეწყო. აი ამნიშნით ლეგიტიმური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ის პლანერად დამარცხდებოდა. იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობა არ ებრძოდა არძინბას, არ ებრძოდა აფხაზებს. ეროვნული მოძრაობა იბრძოდა ეროვნულობისთვის და ამაში აფხაზების ინტერესების გათვალისწინება, იმიტომ რომ გახსოვთ ხო, ზვიად გამსახურდიამ გამოაცხადა აფხაზური ენა მეორე სახელმწიფო ენად. და ამით აფხაზები დაცული იყვნენ ყველანაირად არსად ისე, როგორც სოფლიოში. რუსეთს რამდენი ავტონომია აქვს? საფრანგეთს რამდენი ავტონომია აქვს? გერმანიას? რომელიმე აქ მათ გამოცხადებული სახელმწიფო ენა? ის არც ერთ ერთადერთი მისცა ყველაფერი, მაგრამ იქ არაფერი არ წდებოდა. ქართველების გარაშე ვერ გადაწყდებოდა, იმიტომ რომ უმრავლესობა იყო. ამიტომ მე მინდა დავაფიქსირო, აფხაზები დამნაშავეები არიან კანონიერ ხელისუფლებასთან, მაგრამ საოკუპაციო ადმინისტრაცია დამნაშავეა აფხაზეთის ხალხთან. ქართველი ხალხი ამ დროს ერი არავისთან დამნაშავე არ არის, იმიტომ რომ ქართველი ერი არ ებრძოდა აფხაზებს. ქართველი ერი არ იბრძოდა, არ იბრძვის დღეს ავღანეთში. თუ იქ სულ გაყიდული რამოდენიმე ჯარისკაცი თუ იბრძვის იმის გამო, რომ თავის სახლში წაიღოს ფული, მე ვერ მივიღებ ავღანელებისგან პრეტენზიას, რომ ავღანელმა მითხრას შენ მე მებრძოდიო, მე არ ვებრძვი. აქ ებრძვის სულ გაყიდული მანქურთი საოკუპაციო ადმინისტრაციის მიერ გაგზავნილი ჯარი, რომელიც ამ ადმინისტრაციას იცავს ყოველთვის. როგორც კი დაჭირდება ის გადმოისწრიან აქეთ, მასთან ერთად სხვა მოღალატეებს, სხვა ქვეყნებს და აქ დაგხოცავენ ჩვენ. როგორც იქ არაერთხელ მომხდარა. ამიტომ მე ბოლო მინდა დავამთავრო და ვთქვა ჩემი საქმელი. მე ბატონ ზაქარიასთან. ამიტომ ერთადერთი გარანტია საქართველოს გამთლიანების დე იურეთ, იმიტომ რომ გახსოვს რომ 31 მარტის რეფერენდუმში თელ აფხაზებმა, ოსებმა მიიღეს მონაწილეობა და ეს რეფერენდუმი 50 წელიწადი ვერავინ ვერ გააუქმებს და ას ესდევს გაეროში, გაერო ამას ვერაფერს ვერ უშვება, ვერაფერს ვერ უზამს. ანუ იმედის ნაპერწკალი მაინც გვაქვს, ხო? არა, ამიტომ ებრძვიან ამ თემაზე მე. ამიტომ დღეს ებრძვიან. კი, დღეს ამიტომ ებრძვიან ლეგიტიმურ ხელისუფლებას. თქვენ გაიხედეთ ვინ სადაც უნდა ყველა გამოდის
და ამ დროს გამოყავთ ეგრეთ წოდებული უკვე ზოგიერთი ის სულ გაყიდული დეპუტატები უზენაეს საბჭოსი, რომლის ხელითაც უნდა როგორმე ლეგიტიმაცია შეიმოსოს მიშამ, ოღონდ მიშას უნდა რომ გახდეს ლეგიტიმური, რატო ის რაც გაყიდა იმან იცის უკვე იმ ტერმა რომ ეს გალეგიტიმურდეს, ხვალე როგორც კი ეს ასე ვთქვათ, ეს საკუთარ ადმინისტრაცია ყოველთვის არ იარსებებს, ეს ყველა მიცის დიდხანს ვერ გასტანს, მერე ჩვენ არ გქონდეს ივრიდიულა ტერიტორიის აღდგენის საშუალება. ბატონო ზაქარია, თქვენ სანამ სტუდიაში შემოვიდოდით და სანამ გადაცემას დავიწყებდით, თქვენ გაიხსენეთ, რადგან იცოდით, რომ პირველი თემა ეს თქვენი დაწერილი კონცეფციიდან მამულის მთლიანობას შეეხებოდა, ტერიტორიულ მთლიანობას შეეხებოდა. თქვენ თქვით, რომ თქვენ წახვედით წინააღმდეგი, შეეკამათეთ კიდეც ერთ-ერთ ადამიანს, რომელიც ძალიან ამაყობდა იმაში, რომ ეკლესია უნდა აეშენებინათ და ქართველებს აფხაზებისთვის ბოდიში უნდა მოეწყოთ ხადათ და ამით გამთლიანდებოდა საქართველო. რატო შეეკამათეთ, რა არ მოგეწონათ ბატონო ზაქარია? არა, საქმე რასია, იცით, კარგოდ მოკეთრანე ხო? იქნება მართლა მთლიანდება ასე საქართველო? საქართველო და მე მე თქვენ თემაში ეთქვა ბატონო. გამთლიანება როგორ მოხდება, იმასაც აქვს მნიშვნელობა. დე. ხო შეიძლება რომ უცბად ქართველმა ხალხმა იშოვოს უზარმაზარად დიდი ფული და როგორც გაიყიდა აფხაზეთის ტერიტორია, ზუსტად ესე აღდგეთ და ჩვენ ვიყიდოთ. ხო შეიძლება. უფრო დიდ თანხად. ხო შეიძლება, მაგრამ გჭირდება ჩვენ ეს. აბა რაღაც უნდა დაიწყოს, ბატონო ზაქარია. რაღაც უნდა დაიწყოს და კეთყვით, რაც უნდა დაიწყოს. რაც დაწყებული იყო და რის გამოც მოხდა 2008 წლის ვითომომი. დე. ეხლა შეიძლება იმ ადამიანებს ძალიან ეწინოთ და მითხრა რომ როგორ რაც ქვია ვითომომი, ამდენი ადამიანი 2500 მარტო ჯარისკაცი დაიღო და მიგე. დე, ძალიან ბევრი ქართველი დაიხოცა. მაგრამ რა არის ისიც შემოკარგებო? მე მას სულებს ისინი მართლა ქართველები და გმირულად იბზოდნენ და აჩვენა ის რომ 2012-ში მოხდა ხო? მე მათ სულებს პატივს და მათ განზრახვასაც და ყველაფერს მათსაც გამიგე რომ გულანთებულები იბზოდნენ ისინი, მაგრამ ვითომ ომი ქონდა სახელმწიფოს. და რატო? და რატო მაინდამაინც 2008-ში? რატო არ დაიწყო ეს ომი 2007-ში? რა ის პრობლემები არის, ხო? რატო არ დაიწყო 2006-ში? ან რატო არ დაიწყო 2009-ში? რატო მაინდამაინც 2008-ში რატო დაიწყო? აქ არის ესეთი მომენტი. ზუსტად 2006-2007 წლებში საკმაოდ გააქტიურდა უბრალოდ მოსახლეობას შორის და არა მთავრობებს შორის კონტაქტები, იგივე Facebook-ით. ეს იკითხებოდა რომ აგერ ბატონო ბესარიონმაც აღნიშნა რომ აფხაზები ჩვენ არაფერს არ გვერდჩია, არ ჩვენ არ ვერჩით ამ აფხაზებს. პირიქით, ჩვენ იმასაც ხვდებით რომ ერთმანეთთან საბოდიში არაფერი არ აქვს. დე. გამიგე და ბოდიში ჩვენ უნდა მოგვიხვადოს პირველ რიგში ედვარდ შევარდნაძემ. დე. მეორე რიგში რუსეთმა და მესამე რიგში ინგლისმა. დე. ამას მე კატეგორიულად ვაცხად. დე. და შემდგომ ამერიკა. ამერიკა ყველაზე უბრალოა ამ სიტუაციაში. იქ პოლიტიკა არ იხარშება ამერიკაში. პოლიტიკა იხარშება სამეფო ოჯახში. მე კიდე აი მას კატეგორიულად ვაცხადებ თუ ამაზე ვარ. დე. მაგრამ საქმე რაშია? 1994 წლის შემდგომ. დე. 93 წლის შემდგომ 2008 წელს 15 წელი იყო გასული. 15 წელი ეს ის პერიოდია, როდესაც ბავში როიბადება 15 წლის მერე უკვე ხდება 19 კლასე. დე. ანუ ის ნელ-ნელა ადგავს ფეხს დაბიჯებს ადგავს ცხოვრებაში. და მან უნდა აიღოს, ასე ვთქვათ, ესტაპეტა შემდგომი პოლიტიკის. დე. დებით რას ვამბობ? დე. მაგრამ ეს ის ბავშვები არიან, რომლებმაც იარაღის სროლის ხმა ყურში არა. თქვენ ეს ხანეტარებაში გიწერიათ იქ? იარა, ნუ ეხება ამ თემას. იარაღის ხმა არ უდგათ მათ ყურში. მან კი იცის რომ მისი ბიძა შეიძლება მამაც კი დაიღუპა, გამიგეთ? მაგრამ ეს ბავშვური წლების პერიოდში ცოტა როგორც იტყვიათ, უმკურნალა დრო მამას. და ეს ახალგაზრდა იარები და ახალგაზრდები ერთმანეთთან კონტაქტებს, თბილ კონტაქტებს ამყარებდნენ. ამას ხელს უწყობდნენ მშობლებიც უკვე.
გამიგეთ? ბიზნესიც და ბიზნესიც კეთდებოდა უკვე ერთად. ესე იგი და თავისით მოდის აფხაზეთი. გახსოვთ რა გაკეთდა ბუაშვილი? თავისით მოდის აფხაზეთი. აბა სადღა წავიდა ის საფრთხობელი აფხაზეთის სახით და სასრაფოდ საგანგაშო ომი სამაჩაბლო. ანუ 2007 წელს გამოსვლა იყო ნიშანი, როდესაც 300,000 კაცი ქუჩაში გამოვიდა და აი იმ 15 წლის ბავშვებში უკვე ჩაინერგა ისე მტრის ხატი, და მტრის ხატი რუსეთის, რომელმაც მათ წაართვა სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი, და ეს რუსეთი რომ არა, ეს ისინი იარაღით შევარდებოდნენ, უყურეთ რა განსხვავებას აკეთებენ ეს პოლიტიკაში ჩაუხედავი ახალგაზრდა ბავშვები. რო არ იყოს რუსეთი იარაღით დაკარგული, იარაღით უნდა დაებრუნოთ. არა, ჩემო კარგებო, იარაღით არ დაგვიკარგია ჩვენის. ჩვენის დავკარგეთ ზუსტად ბინძური პოლიტიკი. დავკარგეთ რო? ხო, არა. აი ამ აგაგები ცხანეთ არის. არ დაგვიკარგია. ეს რომ მე დაკარგულად რომ ჩამეთვალა ჩემო. დიახ. მე ამას არ დავწერდი. არამედ ავდგებოდი, დავიხურავდი ერთ კეპკიან ქუც და წავიდოდი ანტარქტიდაში პინგვინებთან ვიცხოვრე. ერთ პატარა იმას გავაკეთებ ამასთან დაკავშირებით. და დღეს დავასრულოთ, დიახ. ხო, ერთი გავაკეთებ. ძალიან მარტივი შეკითხვაა. დიახ. მიშა სააკაშვილს რო დაეწყო მე ნოემბერში. დიახ. რა მოხდებოდა? რა განვითარდებოდა? რომელ ნოემბერს 23 ნოემბერს? არა, ნოემბერს 2 თვის მერე. რატომ მოხდებოდა? იმიტომ რომ რუსეთის სამშვიდობო მისიას უწყდებოდა დრო. დრო უწყდებოდა და ვერა ჩვენ უყურე ასე ვთქვათ, მისა სააკაშვილი უყურე რა, რუსეთი ისე კი არ შემოსულა, ეს მოლაპარაკებული იყო. მე რატო ვთქვი რომ იმან რა ქვია მაგას მედვედევმა ზვიად გამსახურდიას დაარტყა. სააკაშვილი შევიდა რა შუაში იყო, ზვიად გამსახურდია ვერ გავიგე. ეს მოლაპარა რატო იცით? რო დაეწყო ნოემბერში რუსის ჯარი აქ ვერ შემოვიდოდა. მისი შემოსვლა იქნებოდა უკანონო. გახსოვთ ალევის დადგმებაში რა წერია, რომ რუსეთმა არაადეკვატური ძალა გამოიყენა და მას არ უთქია უკანონო შემოხვედი, რატო იცით? ეგრეთ წოდებული შევარდნაძის და მერე სააკაშვილის გაგზელებით იქ გაეროს ჯარის სტატუსი დიდგა რუსის ჯარი შუაში. და ამას რა დანიშნულება აქვს? ორ მხარეს შორის რომელიმე მხარე იწყებს სროლას, იმ მხარეს უნდა დაარტყას, უნდა ესროლოს. მისა სააკაშვილმა რო დაიწყო აქედან სროლა, რუს ქონდა უფლება მანვე, არა, არ ქონდა ეროვნული თვალსაზრისით და სახელმწიფო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვცნობთ ამ ხელშეკრულებას, მაგრამ ხო, მაგრამ ამათივე დადებული ხერხი მათვე მისცეს უფლება, რომ რუს ესროლა. ადგა და რუსმაც ესროლა. ამიტომ რუსი არავის არ დაუძრახავს იქ და აქ მოხდა უყურე ჩანაცვლება ხდება. რატომღაც მერე ხელისუფლება ეხლა ეძახის ოკუპანტს. ოკუპანტი არის თვითონ, ოკუპანტის გამგრძელებელია. საქართველოს ოკუპაცია, ანექსია მოხდა 1992 წელს და დაგვირგვინდა 93-ში, როდესაც ბალტინის ჯარი შემოვიდა ზღვიდან, შემოკარგოდა. ამაზე არც ერთი არ იძახის. რატო არ იძახის სააკაშვილის ადმინისტრაცია საოკუპაციო, რომ 99-ში ბალტინი შემოვიდა საოკუპაციო ჯარით, 40 ტანკით რომ მოუძღოდა იქა? თან საიდან? უკრაინიდან. გამიგეთ, რომელშიც უკრაინამაც მიიღო მონაწილეობა. ამას რატო არ იძახის? მიშას ამიტომ იყო რა, ეს გარიგება იყო რამე თუ ჩვენ ყველამ ეს სად გამოშთა ისე ომის მერე? ვინ მისცა ენგურგესი რუსეთს? მე ტერს. ასე რომ ეს არის კიდე კარგად აქ საუბარი იყო იგივე თემებზე, აქ არის გადასაფარად მოხდა. გვიქმნიან არასწორ ისტორიას. საოკუპაციო ადმინისტრაცია არის და როგორ შეიძლება საოკუპაციო ადმინისტრაციამ სხვას უძლოს საოკუპაციო ადმინისტრაციას ეძახის აფხაზეთ? თვითონ არის საოკუპაციო ადმინისტრაცია, მაგრამ უყურეთ როდის შემდეგ დაიწყო ამას საუბარი, როდესაც მას უწოდეს ოკუპანტი. თვითონ არის ოკუპაცია. ჩვენ დღეს აფხაზები გვიკეთებენ, აფხაზები იღენენ იმ დადგენილებას საქართველოს ეგრეთ წოდებულ პარლამენტში, ეკლესიის მიმართ, იმ მიცვალებულების მიმართ და ენის მიმართ და სხვის მიმართ. აფხაზები გვიღებენ, რუსები გვიღებენ. ეგრეთ წოდებული ჯონ ბასის, ჯულ ბასის, ასე ვთქვათ, ადმინისტრაცია, რომელიც ყველგან ცხვირს ყოფს ბოდიში და რუსების საბჭოთა იმპერია ვერ ბედავდა იმას, რასაც დღეს ჯონ ბასი აკეთებს. ყველგან ყველაფერში ეს ხნის ეს აკეთებს, ეს მიუძღვის წინ, ხო? დამთავრდა.
ესა ბატონო ბესარიონ, მე და ბატონო ზაქარია ერთი ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გადავაცილე ჩვენს მიერ, ჩვენ თვითონ ვერ რომ დავაწესეთ იმ დროს და უბრალოდ ჩვენ არ გვინდა რომ გადავღალოთ. დიახ, ჩვენ არ გვინდა რომ გადავღალოთ მაყურებელი, დიახ. და ამიტომ მოკლედ, იმიტომ რომ როგორც მე დავინახე, ეს 9 ნეტარებიდან თითოეულ ნეტარებას, თითოეულ საკითხს ჭირდება 2-3 გადაცემა, იმიტომ რომ საკითხი ძირფესვიანად, არა მართლა ძირფესვიანად ჩვენ არ შეიძლება არ ყოფილიყო, არა, იმიტომ რომ თითოეულ ნეტარებაზე ვამბობ მე, იმიტომ რომ აქ ყველა ნეტარება სამშობლოს მართლმადიდებლობა ჩვენს რწმენასა და ჩვენს ენას უკავშირდება, ჩვენ სიყვარულს უკავშირდება და ამიტომ ეს თემა ამოუწურავი იქნება და მით უმეტეს თუ ჩვენ მაყურებელი გამოგვეხმაურება იგივე პროფესიონალები, ესენი იქნებიან ისტორიკოსები თუ სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები, იგივე ეროვნული მოძრაობის თუ არაეროვნული მოძრაობის, მაგრამ ომის წარმომადგენლები, მოძრაობის წარმომადგენლები, იგივე ეგრეთ წოდებული ოპოზიციის წარმომადგენლები შეგვეხმიანებიან და თუნდაც პოზიციის ხელისუფლების წარმომადგენლები შეგვეხმიანებიან. ერთი რაღაც მინდა, ჩვენ თქვი თავიდან ოპოზიცია ვისი? არა, გასაგებია. საქართველოში არის ადმინისტრაცია და ეგრეთ წოდებული ასე მე როგორც წამყვანმა, ასე ვთქვი როგორც ჟურნალისტმა და თქვენ თქვენი შეხედულებები გაქვთ. თუ შეგვეხმიანებით და მოგწერთ წერილებს Facebook-ზე, გამოგვეხმაურებით თქვენი კომენტარებით, მე ჩემს ტელეფონის ნომერსაც მოგცემთ რომ შემეხმიანოთ, კითხვები დატოვოთ, თქვენი აზრი გითხრათ, ჩვენ ამას დავაფიქსირებთ. ეს არის 577 40 83 82 ან 571 02 41 51. თქვენ შეგიძლიათ შემოგვეხმიანოთ და მოგვაწოდოთ თქვენი აზრები. ჩვენ აუცილებლად იმ საკითხებზეც ვისაუბრებთ და თუ კი გეკნება სურვილი, ჩვენს ეგრეთ წოდებულ სტუდიაში დებატებში მიგაღებინებთ მონაწილეობას. პირიქით, ეს იქნება სამშობლოსთან დაკავშირებით, ჩვენს მამულთან დაკავშირებით, ამოუწურავი ინფორმაციები. ეგება დავდგეთ ყველანი ერთად, რომ რაღაცით გადავრჩეთ, რაღაცით გადავარჩინოთ ჩვენი თავი და მე აქვე მინდა, იმიტომ გითხარით, ორიოდე, აი სულ ორიოდე სიტყვით, ეს ორიოდე სიტყვა რამდენი სტრიქონით განისაზღვრება და რამდენი წინადადებით, მე არ ვიცი, მაგრამ მოკლედ ვთქვათ, თქვენ თქვით რომ მაშინ დაბრუნდება ტერიტორიებიო, მაშინ აღდგება ტერიტორიული მთლიანობაო, როცა ლეგიტიმური ხელისუფლება, კანონიერი ხელისუფლება მოვა სათავეშიო. როდის მოვა მეთქი, მე თქვენ კითხეთ და დროს ნუ მკითხავთო მეუბნებით. როგორ, ხო, როგორ უნდა მოვიყვანოთ მეთქი და ამაზედაც პასუხი ვერ გამეცით, იმიტომ რომ ჯერ თქვენ ან არიცით უკაცრავად, ან არიცით, ან მე არ მეუბნებით, ან ღია ეთერში არ ამბობ. მაშინ მოდით აი ასეთი რაღაც ვთქვა. ირინა სარიშვილი გამოდის ცოტახნის წინათ და ამბობს, რომ საჭირო არის უკვე ალაპარაკდა ირინა სარიშვილი, რომელიც ერთ-ერთი წინააღმდეგი იყო, მოწინააღმდეგე იყო ზვიად გამსახურდიას პოლიტიკისა, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი. და ირინა სარიშვილი გამოდის და რამდენად გულწრფელად ამბობს, მე ვერ გეტყვით, ამიტომ თქვენ უნდა მითხრათ. მე კი ძალიან მომეწონა მისი თქმა, როცა ის ამბობს, რომ ეროვნული დიახ, დიახ, უნდა აღდგეს ლეგიტიმაცია, კანონიერი ხელისუფლება უნდა მოვიდესო და მან ძალიან კარგად იცოდა, რომელ კანონიერ ხელისუფლებაზე საუბრობდა, ანუ ზვიადის ხელისუფლებაზე, დიახ. ანუ ის მივიდა იმ დასკვნამდე, რომ საჭიროა ეს. რადგან ირინა სარიშვილი, რომელიც ზვიადის ხელისუფლების ამგვარი მოწინააღმდეგე იყო, მივიდა ამ დასკვნამდე, ნამდვილად, ესე იგი, გამოდის, რომ ვიღაცა მართლა ფიქრობს ამაზე, თუნდაც ის ყოფილი მოწინააღმდეგეები ხო, რომელთაც დაამხეს ზვიადის ხელისუფლება, ეროვნული კანონიერი ხელისუფლება. ბატონო ბესარიონ, როცა ეროვნულ კანონიერ ხელისუფლებაში დარჩა ასე ცოტა ხალხი ჩვენ და სამწუხაროდ, იმიტომ რომ დროც გავიდა, როცა კანონიერ აი ეს ეროვნულ ხელისუფლებაში ცოტა ადამიანები და ხელისუფლებაში დარჩნენ თუ ერში, აი ეს დავაკეთეთ. მე ფიქრობ, რომ ჯერ ხელისუფლებაში უზენაესი საბჭოს მე მინდა რომ ლიტვაში ერთმა კაცმა აღადგინა, რამდენი კაცი დარჩა, მაგას ნაკლები მნიშვნელობა აქვს. კარგით, ხო, და აი თქვენ მაგაზე, სწორედ მაგაზე უნდა გამცეთ პასუხი, მე მაგიტო დავსვი აი ეს შეკითხვა. როცა ასე ცოტა ადამიანები დარჩნენ, იმიტომ რომ თქვენ ამ ცოტა ხნის წინათ, აი ამ გადაცემაში დასაწყისში მითხარით, რომ დასაწყისში კი არა, ისადღაც შუაში მითხარით, რომ ეს კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლები, ზოგიერთიო, ვაი ესა უზენაესი საბჭოს წარმომადგენლები, რომელთა გადაბირებაც დაიწყო მიშამო, მიშა სააკაშვილმა, შევარდნაძემ და ანუ არიან იქაც ხო ცოტა ესეთი მოსყიდული წარმომადგენლები,
Anu mad garda darcha chota. Ki batono. Kho, chota. 12 motsikulshi erti iuda amoshta. Ki mes mis khoda. Ai amitom vega davamtavra ishe kitkva. Ai chotani ro darchnen. Igneba ukve dadga dro rom მოხვიდეთ ეს ეროვნული ხელისუფლება, კანონიერი ხელისუფლება სათავეში იქნება რაღაცა ნაბიჯები, კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადადგათ, პრაქტიკული ნაბიჯები უნდა გადადგათ, დიახ, რადგან მაშინ ჯობია მე უპასუხო, იმიტომ რომ თქვენ დაამთავრებთ, იმიტომ რომ კი ბატონო, ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, მე ორივეს გისვამთ ერთსა და იმას. ძალიან მოკლედ ვიტყვი მე და იმიტომ. დიახ, და აი ამიხსენით, დრო მოვიდა. ერთი წუთი და ხიში საათი ჩამოიცალა. კი ბატონო. და უკვე დადგა დრო. მას გვიპირებთ. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა ბატონ ზაქარიას მიერ გაკეთებული 9 ნეტარი ეს განკუთვნილი ხვარი ქართველ პირველ რიგში ქართველი ერისა და თქმა უნდა ესე იგი რა ქართველ ერმა უნდა დაიწყოს ფიქრი თვით შეგნება თვით გამოგვიძებაზე ხო ну ვაძლევთ სტიმულს და ვაძლევთ იმიტომ რომ მე გეტყვით ერთ ძალიან მოკლედ გეტყვით ზუიად გამსახურდია გროზნოში რო იყო მაშინ კითხეს რა არის საჭირო ბატონო ზვიად რო თქვენ დაბრუნდეთ საქართველოში ამისთვის საჭიროა ქართველმა ხალხმა მოითხოვოს ეს და ამიტომ არა ერთამი მერე მოხდა ხელმოწერები გროვდებოდა საქართველოში მერე ზუგდიდში ჯერ შემოვიდა უზენაესი საბჭო უზენაესმა საბჭო მიქსესია ჩაატარა მერე მოხდა ხელმოწერების ყველა ორგანიზაციამ დაწყებული და გაიგზავნა უზენაეს საბჭო უზენაესმა საბჭომ ეს მიიღო ხალხის მოთხოვნა და უზენაესა საბჭომ მოითხოვა ზვიად გამსახურდია საქართველოში დაბრუნება დიახ კანონიერი ხელისუფლება აირჩია ხალხმა დიახ და ხალხმავე უნდა მოითხოვოს კანონიერი ხელისუფლების აღდგენა და არა ამერიკიდან, რუსეთიდან, ევროპიდან ვინმეს მიერ დანიშნული, იმიტომ რომ ის ისევე როგორც ხალხესთან იყო ვალდებული, ასევე ეს ხელისუფლებაც უნდა იყოს ხალხთან ვალდებული და არა სხვასთან. ამიტომ ბატონი ზაქარიას მიერ ხო გაკეთებული ეს ხრა რომელსაც ჩვენ გავშლით არი იმისთვის მე ესე მესმის. ამიტომ გამოვეხმაურე მეც მას. დიახ. ხო? თორე მეკითხართ ეს ჩემი არ არის, ეს არის პროფესორების ნამუშევარია, თავიდან ბოლომდე მისი საავტორო უფლებებია და ეს მე ესე მესმის ეფუძნება იმას, რომ ქართველი ერი მიხდეს რა დღეშია და რა სჭირდება მას, რომ ის გახდეს თავისი ქვეყნის ბატონ პატრონი. დიახ. მადლობ ყურადღებისთვის და მე ბატონ ზაქარიას. პირიქით, მე მადლობას გეტყვით ბატონო ბესარიონ იმისათვის, რომ თქვენ დებატებში მიიღეთ მონაწილეობა და გამოეხმაურეთ, იმიტომ რომ თქვენ შეგტკიბათ გული თქვენ სამშობლოზე, თქვენს ხალხზე, თქვენს რწმენაზე, მართლმადიდებლობაზე. საერთოდ თქვენ სამშობლოზე, ხო? და მარტო ბატონი ზაქარიას და ჩემი საუბარი ბევრი ვერაფერი იქნებოდა, რომ არა, ვთქვა, დაინტერესებული ხალხის. იგივე, იმიტომ ვთხოვ მაყურებელს, რომ თქვენ გვექნება ეკონომიკაზე, სოფლის მეურნეობაზე, სპორტზე, კულტურაზე, ხელოვნებაზე, ტრადიციაზე, ყველაფერზე აბსოლუტურად რა სფეროს რისგანაც შედგება ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო, ყველაფერზე გვექნება, ყველა სფეროზე გვექნება საუბარი და ამიტომ ნებისმიერ სფეროს წარმომადგენლები, სპეციალისტები, თუ უბრალოდ გულმხურვალე მამულიშვილები გამოგვეხმაურეთ და ჩვენ სიამოვნებით დაგითმობთ ეთერს და მიიღებთ დებატებში მონაწილეობას. დიახ ბატონო ზაქარია. ბატონო ქეთევან, ახლა წერან თქვენ რას თქვით, რომ თქვენ არის მოსახლეობა ყოველთვის სუსტრაფია. ერი არის სუსტრაფ, მას უნდა ყოველთვის ძალიან ჩქარა იცოდეს ყველაფერი. ქონებრივია დაინგრა ქვეყანა და საქმეში. გვინდა გადარჩენა, ხო? თქვენ ამას გთავაზობთ. რამეს გეტყვით. დიახ. ჩემის ხედვით, დღეს ხომ ჩანს, რომ ძალიან არის დაنگრეული ყველაფერი. დიახ. დღეს ხომ ჩანს, რომ თითქოს უკვე აღარაფერი გვეშველება. აი დღეს როგორც არასდროს, ისევე ოპტიმიストურად განწყობილი და რატო. ყველაზე მთავარი მოხდა და ყველაზე მთავარია გაკეთებული. მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ დაინახა, რომ ის ოპოზიცია, რასაც თვითონ თავის თავს ოპოზიციას ეძახიან, რომ ის ოპოზიცია არ არის. თქვენ ტელევიზორებს თუ უყურებთ და თქვენ თუ საინფორმაციო საშუალებებს ეცნობით და ალბათ ეცნობით კი არა, უნდა ეცნობოდეთ, ხო? ძალიანაც აღარ მინდა, მაგრამ ძულებული ვარ. იქ პირდაპირ ჩანს, იგივე Facebook-ში, რომ ხალხი არცერთ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ პარტიას აღარ ენდობა.
და აღარიციან ამ ოპოზიციურმა პარტიებმა რანაირად დაიცვან თავი და რანაირად დგანან და ერთმანეთს როგორც ძაღლები, ცოფენ ძაღლები ისე არიან დასეულები. და ყველა გამოდის ერთი იდეით, რომ უნდა გავერთიანდეთ ერთად. დიახ. შეკაი ადამიანის შვილო. შენ თუ უნდა გაერთიანდე და მე მეძახი რომ მოდი გამიერთიანდი. შე რატომ უნდა გერქვას პარტია ერთი თუ ძმა ხარ და შენ კიდე პარტია და შენ კიდე პარტია. ხო უნდა გავერთიანდეთ. თვითლიკვიდაცია გამოაცხადეთ. გამოაცხადეთ და მიმართეთ მაყურებელს. ხო, გამოაცხადონ ყველა პარტიებმა თვითლიკვიდაცია და თქვან, არა ვართ ჩვენ პარტიულები, ჩვენ ვართ ქართველი მამულიშვილები. მივალთ და დავდგებით იქ. მე მოუწოდებ თელ მოსახლეობას. მე მგონი ძალიან კარგი იდეაა. მე ბატონებს არ მე მოუწოდებ თელ მოსახლეობას. ეს ჩემთან გასაგებია რომ ითქვას. არავის არ გაუერთიანდნენ. არავის იღლის ქვეშ არ შეძვნენ. იმიტომ რომ ის ვის იღლის ქვეშაც მოიყუჩებს ქართველი მამულიშვილი, ის ვისიც არის ის იღლია, ის თვითონ არის ხვის იღლიაში შემწვარი. მიშაური მიშასა. ხო, ამიტომ ყველა იმ დღეს იყო Facebook-ში დაიდო და იყო ერთი ამბავი ამაზე რომ გუბა სანიკიძეს მოუთხოვია რომ მაგერ ახლა მე ვიწებ, რას ქვია ახლა იწებ? დაინგრა საქართველოს ახლა იწებს? ხო, მოდით ესე ვქნათ. ყველა ოპოზიციური პარტია, თუ ესენი მართლა ოპოზიციური პარტიები არიან და თუ ის ოპოზიციურად განწყობილი ხალხით არის დაკომპლექტებული და არა მიშას ცილინდრის ქვეშ მყოფები, გამოაცხადონ თვით ლიკვიდაცია, იმიტომ რომ საქართველოს არ ჭირდება ამ 207 და 304 პარტია. დიახ. გამოაცხადონ სულ ყველა თვით ლიკვიდაცია, მოგზადით, დაგვიკავშირდით და გავხსნათ ერთიანი ეროვნული ფრონტი. და არა რაღაცა პარტიული საერთოდ ბავშვობიდან ძულდა ნომენკლატურული ცხოვრება და პარტიული კუთვნილება და ყველაზე ბოლოს მიიღეს სხვადასხვა კომკავშირში ჩემ სკოლაში. იმიტომ რომ ვერ ეს არის მიუღებელი ქართველი კაცისთვის, იდგეს და ვიღაცის დავალებებს ასრულებდეს ისე რომ არც იცოდეს რა დავალებებს ასრულებს. და ისთვის მომავალში რისი გამკეთებელია ეს დავალებები. აი ეს არის რეცეპტი. ხალხი დღეს ყველაზე მეტად არის მომზადებული იმისთვის რომ გაერთიანდეს, მაგრამ ხელს უშლიან აი ეს ვითომ ოპოზიციური პარტიები ამ ხალხს გაერთიანებაში. აბნევენ იმას. თვითონ ვერ ერთიანდებიან, ხან ცხრიანს არქმევენ, ხან 11-იანს, ხან 8-იანს, ხან 6-იანს და თვლა მე მგონი 9-მდე იციან მარტო და მე მეტი აღარ იციან, თორე ალბათ დაარქმევენ 27-იანსაც. და ასე რომ კეთილი ინებეთ ბატონებო, მოიხსენით ეგ თქვენი პეპლის გასტუკები, ასე ვიტყვი პირდაპირ. გაიხადეთ ეგ პიერ კარდენში ناقიდი თქვენი კოსტუმები და გამოდით და დადეგით ადამიანებთან გვერდით ყველანაირი პარტიული კუთვნილების ნიშნის გარეშე. დიახ. დიდი მადლობა ბატონო ზაქარია, დიდი მადლობა ბატონო ბესარიონ, დამატება. და რაც შეეხება ქალბატონ ქეთევან უკაცრავად, რაც შეეხება რომ ლეგიტიმურ მთავრობას და ლეგიტიმურ მოძრაობას, რომელიც დღეს არის გადასული იატა ქვეშეთში და ეუბნებით რომ გამოდით და ხალხის გვერდით დადგეთ, დადეკითო, ეს ხალხი ფუნქციონირებს. მოვიდეს ხალხი და დაუდგნენ მათ. როგორ უნდა მივიდეს? როგორ უნდა მივიდეს? ხო არ შეიძლება რომ დღეს მიხეილ სააკაშვილს არ აკადრებენ იმას, რომ აბსოლუტურად ყველა ოჯახებში იარონ. მოვიდეს ხოლმე თქვენთან სახლში. მიშა სააკაშვილი, რატო უნდა მოვიდეს? თავრობა როგორ უნდა მოვიდეს ხალხთან? ხალხი სარჩეულია ის თავრობა და დასვა ხალხმა თავრობა ერთ ადგილზე, რომ ხალხმა იცოდეს სად არის ეს თავრობა, თვითონ მივიდეს იმ თავრობასთან. ამიტომ კეთილი ინებოს ყველა. თუ არა აქვთ მეტროს ფული, ფეხით ჩამოვიდნენ და სხვათაშორის ადრე მანამ იქნებოდა მეტრო, ფეხით დადიოდნენ ხალხი და უფრო ხშირად ნახულობდნენ ერთმანეთს და მივიდნენ თავიანთ თავრობასთან. რა ვიცი, დღეს იმხელა მანქანები ყავს, ზვიად გამსახურდიას ერთი Mercedes-ი აჩუქეს და იმაზე ატყდა მთელი ვაიუშველებელი პრეზიდენტ გამსახურდიასო Mercedes-ი ყავსო. კარგით, ეს მაშინ ჩვენ არ ვიცოდით რა იყო პოპულიზმი და პოპულისტურ გამონათქვამს აყვა ხალხი ძალიან ცუდად მაშინ. და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ორივე ბატონს,
ორივე ბატონს მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა, თუმცა რა თქმა უნდა ამოუწურავია ეს თემა და ამიტომ მე არ ვასრულებ რაიმე ჩემი ვთქვათ ეპილოგით, ჩემს რეზიუმეს არ ვაკეთებ იქიდან გამომდინარე რომ ამ თემას იგივე 9 ნეტარებიდან იგივე პირველ ნეტარებას, რომელსაც ქვია საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია, მომავალ გადაცემაში ექნება გაგრძელება. ასე რომ მე ვფიქრობ რომ დებატები რა თქმა უნდა შედგება ბატონ ზაქარია როჭიკაშვილს ამ კონცეფციის ავტორსა და იმედი არის რომ ბატონი ბესარიონ მიქავა არ დაგვაღალატებს და თქვენც მობძანდები და თუ ვინმე კი ვისაც სურვილი ექნება მობძანდით ბატონო, დაგვიკავშირდით Facebook-ზეც, ტელეფონის ნომერიც მოგეცით მე თქვენ ჩემი, გაგიმეორებთ 577-40-83-82 ან 571-02-41-51. Facebook-ის მისამართებია, რომელსაც ძალიან ადვილად იპოვით, ქეთი სესიაშვილი, ზაქარია როჭიკაშვილი, ბესარიონ მიქავა, ასე რომ ძალიან ადვილად გვიპოვით, დადეთ თქვენი შეხედულებები, კომენტარები, მოსაზრებები, საწინააღმდეგო იქნება ბა თუ ეთანხმებით თქვენ აი ამ ბატონების მოსაზრებას და საერთოდ თქვენი შეხედულებები ყველა თემაზე, ყველა სფეროზე, პატიმრებზე გვექნება ჩვენ საუბარი, ეკონომიკაზე, სარწმუნოებაზე და ასე შემდეგ, თუ კი რამე სფერო არსებობს, ყველაფერზე გვექნება საუბარი, ოღონ სხვადასხვა გადაცემაში, რადგან მომავალ გადაცემაში ჩვენ კიდევ ვიმეორებ, განვაგზობთ საქართველოს ძლიერება ტერიტორიულ მთლიანობაშია აი ამ სფერო ამ ნეტარებაზე, პირველ ნეტარებაზე და აგერ ბატონი ზაქარია მანიშნებს რომ მეორე ნეტარებაზეც უნდა გქონდეს საუბარი, საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია და თუ ვინმე რომელიმე სულიერი мама საეკლესიო პირი გადაწყვეტს რომ მიიღოს ჩვენთან ერთად მონაწილეობა ჩვენს დებატებში, ძალიან დიდი მადლობლები ვიქნებით, იმიტომ რომ დღეს რა თქმა უნდა შეგვითანხმდით წინასწარ და ჩვენ შევთანხმდებით როდის და რანაირად იქნება აი ამ დებატებში მონაწილეობის მიღება და საუბარი თემებზე და ბატონო, კეთილია საქართველოს ნეტარება კი არ არის მართლმადიდებლობაში, საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაში. დიახ, მე ვთქვი საქართველოს ძლიერება, საქართველოს ძლიერება მართლმადიდებლობაშია უკაცრავად. მე მადლობას კიდევ ერთხელ გეუბნებით. დღეს დღევანდელი გადაცემის ჩვენი დებატების სტუმრები იყვნენ პოლიტიკურ პარტიათა და ორგანიზაციათა მრგვალი გაერთიანება მრგვალი მაგიდის იბერიულ-კავკასიური მოძრაობის გამგეობის წევრი და ვეფხისტყაოსანი გიორგის ხატის დაუჯდომლის ავტორი, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი ბესარიონ მიქავა და ამ კონცეფციის ავტორი, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ექიმი, ონკოლოგი, ენდოსკოპისტი, დავით ტატიშვილის სახელობის სამედიცინო ცენტრის ენდოსკოპიური სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი. დებატები, ანუ გადაცემა კი მიყავდა ჟურნალისტ ქეთი სესიაშვილს. მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.